Si oci. Საერთაშორისო საიუბილეო ტურნირი თბილისში. 6 ქვეყნის საუკეთესო მებრძოლები ერთ ოქტაგონზე. Უკვე მეოცეთ ქართულ ოქტაგონს MMA-ის უძლიერესი მებრძოლები გაიყოფენ. Უკვე მეოცეთ სპორტის ამ სახეობის მოყვარულებს დაუვიწყარი შოუ გელით. Sağamım şu da bir sakal batone bo da batone bo. Moge salme bit şere uli sabrzolo helone bebis Sayerta şoriso turnirze GFC Oci. Es aris çueni say jubileo Meoce brzole bis dre da darce mune boli varom dre sak Didi cetskli da inteba da am cetskli zdan tebaşi Titeulma tkuenganma unda miigos monatsileoba. Rogor tkueni tashit. Bunebrivia es gonizieba ver ikneboda eseti magari rom ara chveni partniorebi da sponsorebi. Tsarmogidgent turniris generalur sponsors. Kompania Eurobabet. Sponsorebi Khalak Tbilisis meria. საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ვიტამინი G. ტურნირის მხარდამჭერები არიან საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაცია. დაცვის კომპანია Victoria Security, Matrix Fitness-ი და სამოდელო სააგენტო კატრინი. განსაკუთრებული მადლობა აუცილებლად უნდა გადავუხადოთ საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ გიორგი კაბულაშვილს. მისი ღვაწლი მართლაც შეუფასებელია სპორტის ამ სახეობის წინსვლასა და განვითარებაში. დღევანდელ ღირსეულ სპორტსმენებს ჭირდებათ ღირსეული მსაჯები. Რომლებიც გააკონტროლებენ, რომ ყოველი ორთაბრძოლა წესების სრული დაცვით წარიმართოს. გვერდით იმსაჯები საქართველოდან. გურამ ნარსია. სალომე კვერესიანი. რეფერები ოქტაგონზე. სკოტ მანჰარდი, ამერიკის შეერთებული შტატები. Füsal Bayramovi, Azerbaycan. Da Marco Brunsoni, Niderlanda. Ahlaki, vitkhovt kuens garsakutrebul quradgebas, radganats unda vikhilot pirveli brzolis, pirveli tskhvili subukzonit kategoriashi. Mashase. Burchi kutkhe. Muhammed Kia Al-Mahmudi. Ივენტის პირდაპირ რეპორტაჟ უკვე ტრადიციული დუეტი მიშა მეცხი ვაკოკიფიანი ვიქნები დღეს თქვენთან ერთად და ცხრავე ბრძოლას გაუწევთ კომენტარს. იმედია რომ იქნება ისევ ისეთივე ცეცხლოვანი საღამო და მით უმეტეს საიუბილეო ღონისძიება როგორც აღვნიშნეთ. იქნება ბევრი ნოკაუტი და რაც მთავარია ლამაზი და სანახაობრივი ჩხუბები. მიშა, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად და უკვე საკმაოდ დიდ წარმატებით უძღვები რეპორტაჟებს გეტყვი აუცილებლად ამ ამბავს. იმედია რომ კარგი საღამო გამოვა და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ დაგუყვე ჯერ პირველად რომ ამ საღამოს მთავარი
Sponsoriga cloud kompaniya Europa Bet. Მოგესალმები დრიფასო ტელემაყურებლებო. დიდი მადლობა ვაკო. მე და ვაკო გაუძღვებით დღევანდელ საღამოს უკვე ტრადიციად იქცან ამდვილად. იმედია მოსწონთ ჩვენი წაყვანილი ივენთები ჩვენს მაყურებლებს და GFC 20-ზე ჩვენ ახალსახეებს ვიხილავთ. თუ არ მოსწონთ ოქტაგონზე შეხვდეთ შე. მე მაგას დავიყვან. ეს რა თქმა უნდა, ხუმრობით, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვერ მოეწონა, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ჩვენი ემოციები ჩავდოთ ძალიანად ღონისძიებაში და ვცადოთ ის, რომ თქვენთან ერთად გავალამაზოთ დღევანდელი საღამო. რა თქმა უნდა, დღეს იქნება ძალიან დაძაბული ბრძოლები GFC. დღითი დღე კიდევ და ახლა კი ვისი მეტოქი ვითარდება, მოусმინოთ მებრძოლი წითელ კუთხეში. ამირან სახოკია! ამირან სახოკია, მისი დებიუტი შედგება დღეს GFC-ზე. ამირანი არის გურან ფაით კლუბის წვრთნელი, კიკბოქსის წვრთნელია, ძალიან დიდი სპორტმენი იყო კიკბოქსში, ბევრი უამრავი ბრძოლები აქვს მას ჩატარებული. მაგრამ MMA-ში პირველ ნაბიჯებს დგავს და ერთ-ერთი მისი, ასე ვთქვათ, მოსწავლე გრიზლი, გიორგი გრიზლი ეგნატაშვილი დღეს იქნება მისი სეკუნდანტი. მისი კუთხე იქნება ეგნატაშვილი და ასევე რაულ თუთარაული მისი მოსწავლეები და დიდი იმედი გვაქვს, რომ ამირანის დებიუტი წარმატებით შედგება. რა შეიძლება, ორივე დებიუტანტია ვაკო. კი, მოჰამედ სამი სამოყვარულო ჩხუბი აქვს უბრალოდ ჩატარებული, მეტი არაფერი და ისიც პირველ ბრძოლას ატარებს. თავშორის სამოყვარულო ჩხუბებს რაც შეეხება, მიშა, იქ ორი ბრძოლა მოიგო და ერთში დამარცხდა. ასაკობრივი სხვაობაც არის და 40 წლის არის ამირანი, მაგრამ ვიზე ნაკლებ ფორმაშია და ვეტერანად შეიძლება შეხედოთ. როგორც სპორტმენებთან ერთად ვარჯიშობს, ბიჭებთან ერთად ემზადება. ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა და გიორგი ტაბულაშვილმა ეს სურვილი აუხსნა და ნახოთ. იმედია, რომ სახოკიას დებიუტი იქნება წარმატებული და როგორც აღნიშნეთ, ორივე მებრძოლი არის დებიუტანტი, ორივე პირველად გავა პროფესიონალურ ოქტაგონზე, მაგრამ მიშა აღნიშნა კიდეც, რომ კიკბოქსინგში ჩატარებული აქვს შეხვედრები ორივე მებრძოლ. ახლა კი დაწურილებითი ინფორმაცია ორივე სპორტსმენის შესახებ. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 30 წლის. წონა 70.3 კილოგრამი. სიმაღლე 173 სანტიმეტრი. პროფესიონალური დებიუტი. წარმოადგენს კლუბს პრობლემ თიმ MMA-ს შვედეთი. სტოკჰოლმი. მუჰამედ კიარ ალ-მაჰმუდი. ასე ემოციური წარდგენა შეგვიძლია. ახლა კი მებრძოლი წითელ კუთხეში. ასაკი 40 წლის. წონა 70.3 კილოგრამი. სიმაღლე 172 სანტიმეტრი და მასაც ასევე ოპონენტის მსგავსად აქვს პროფესიონალური დებიუტი დღეს. აი აქ, ამ ოქტაგონზე წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს მებრძოლი საქართველოდან, თბილისი ამირან სახოკია. ამირან სახოკია, როგორც აღნიშნეთ, პროფესიონალი მწვრთნელი, რომლის დებიუტი ძება სკოტ მანჰარტი, ამერიკის შეერთებული შტატები, პირველი რაუნდი, რომლის დებიუტიც შედგება, როგორც აღნიშნეთ, და იმედია, რომ სახოკია გამარჯვებით დაასრულებს ამ დებიუტს. ჩვენი სურვილიც, რა თქმა უნდა, ეს არის, მაგრამ აქვე აღვნიშნოთ, რომ GFC დღითიდღე ძლიერდება, კიდევ უფრო ძლიერი მეტოქეები ჩამოდიან და ეს არის მთავარი მიზანი, რომ ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო ორგანიზაცია იყოს. როცა საუბრობ ჩვენ იგივე KSW-ზე და კიდევ სხვა ორგანიზაციებზე, რომლებიც ევროპაშია, ჩვენი მთავარი მიზანი უნდა იყოს ის, რომ GFC-ში უჩნდებოდეთ სურვილი და კიდევ უფრო მეტი ადამიანი ჩხუბობდეს იმისთვის, რომ GFC-ს კამარი მოიგოს. და სამწუხაროდ რა, უბრალოდ ქართველებმა ვერ
მოიგეს ის კამერა ვიტორი. ორი უკვე უცხოელი ყოს, რომელმაც ქართულ ორგანიზაციაში კამარი მოიპოვეს. ეს არის ამოევი, რომელსაც გოგალაძეს მოუგო და კალილოვი, რომელმაც ხუჭა ქორიძეს აჯობა. რა თქმა უნდა. დაზვერვა არის ჯერმიშა. დაზვერვა. არაფერი განსაკუთრებული. სახოკიაზე ჩვენ თქვით რომ არის 40 წლი ძალიან გამოცდილია, ესე არ გარისკავს და ესე პირდაპირ არ წავა რა თქმა უნდა მეტოქეზე. აა მამირანი ნელ-ნელა უკვე დაიწყებს. ხო, შეიძლება რაღაც მომენტში საჭმა გაფრთხილებაც მისცეთ მებრძოლებს, უკვე იმიტომ რომ წუთი გაი პირველი დარტყმაც. ნუ ხედავთ სახოკია მეტოქემ დაიწყო მოძრაობა, რა თქმა უნდა, სახოკია არის ჯერჯერობით დომინანტი, არ მოდის შეტევაზე შვედი მებრძოლი და სახოკია ჯერჯერობით კი მოძრაობს, თავისუფლად მოძრაობს შვედი სპორტსმენი. არ უნდა სიჩქარე. არ ჩქარობს. დარტყმა იყო მხოლოდ ერთი. აი ეს კიდევ ერთი ცდელობა უბრალოდ სახოკიას. 3-5 წუთიანი რაუნდია მოგეხსენებათ, რის შემდეგაც უკვე აუ აი ეს კარგი იყო კონცელობა. დისტანცია უჭირავს ამენანს. აი რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, კიკბოქსიორი იყო და ფეხს ძალიან კარგად იყენებს სახოკია. ნახოთ, ხიარიც, ნუ აშინებს ეს სრულმოძრაობებია ერთგვარი. აჩვენებს დარტყმის იმიტაციას აკეთებს თითქოს სახოკიას მერე შედარებით უკანი ხევს თორემ რა პრობლემაა ამერიანი კარგ შეტევას უმზადებს კარგი იყო კიდევ ერთი დარტყმა არ უნდა იჩქაროს კარგი დარტყმები განახორციელა იცი რა მიუხედავად ყველაფრისა სულ თქვა არ არევი ამირანს და ეს კარგია კარგია ოს დარტყმა კარგი იყო გადათამუშავებს აქ შეიძლება დაფინიშება ძალიან მარტივად მომგონი გააჩერა ბრძოლა, გააჩერა ბრძოლა ტექნიკური ნოკაუტით. დებიუტი შედგა არის. ტექნიკური ნოკაუტით პირველი რაუნდში ამირან სახოკია, მაჯობა. მეტოქეს. ბრავო. მიულოცოთ სახოკიას ეს გამარჯობა. აი ასე ძალიან მარტივად შეიძლება ითქვას, აი ეს ფეხში ძალიან კარგი დარტყმა და მეორე უკვე დარტყმების სერია იმდენ კარგად ააყოლა. თუ მდგომარეობაში იყო შედი. მაგრამ აღნიშნავ იმას, რომ რამოდენიმე დარტყმა მანამდე კი, კარგი იყო. წეტილოვანი. ამერიან სახოკია და შემდეგმაც არ დააყოლა. ფეხს უწინავენ ექიმები. ფეხი გაეთიშა როგორც ჩანს. კინგბოქსიორია და საკმაოდ ძიმე დარტყმები აქვს ამერიანს. კარგად იმუშავა ჭკვიანურად, არ იჩქარა საჩქარო, არაფერი არ იყო. ნიულოცოთ ამირან სახოკიას პირველი ტექნიკური ნოკაუტი GFC 20-ზე. შესანიშნავად იწყება მართლაც დღევანდელი დაპირისპირებები და იმედია რომ ასეც გაგრძელდება. მოჰამედ ალ-მაჰმუდი თუ მდგომარეობაში ჩააგდო და პირველივე რაუნდში მესამე წუთზე მოახერხა გამარჯვების მოპოვება. პირველი ორტაბძოლის გამარჯვებული გახლდათ. ბრძოლი ცითელ კუთხეში. ტექნიკური ნოკაუტი ამირან სახოკია. ძალიან ბევრი ისრობა ვაკო ამ ბრძოლისთვის. დაახლოებით 13 კილოგრამი დაიწყო ამირანმა და დაუფასდა ისრომა. და ამირან სტუსო პირველი ორტაბძოლის გამარჯვების შემდეგ პროფესიული სადებიუტო ორტაბძოლის შემდეგ მოგმართო სიტყვით. ყველას მადლობას მოგახსენებთ. გეუბნებით ვინც შემატკივრები იყო. მადლობა ფედერაციის პრეზიდენტ გიორგი კაბულაშვილს ამ შანსისთვის, ამ საჩუქრისთვის და ყველას ჩემს მეგობრებს, ჩემს ძმებს, ვინც გვერდში მედგა. ჩემი ძმები თორნიკე, რამაზი, ყველა გივი ვინც არის, ყველა არ გამახსენდება. ყველას მადლობა. მადლობა გიორგი. ჩენიერი დებიუტი გამოუვიდა. როგორც აღნიშნე, წარმატებები ამირანს კიდევ ერთხელ მიულოცოთ ეს ბრწყინვალე გამარჯობა და ჩვენ ვისიამოვნოთ დღევანდელი საღამოთი, რადგანაც ლომების ბრძოლა დაიწყო. მეორე ბრძოლა გველოდება. ამერ აბდულაკი მეორე ბრძოლა. აჩუ გოგოლაშვილი. ქვემძიმე წონით კატეგორიაში. ფიქრობ საკმაოდ საინტერესო უნდა გამოვიდეს. ბურჯი კუთხე.
იმიტომ რომ ამე აბდულნაბი საკმაოდ საინტერესო მებრძოლია ო საკმაოდ საინტერესო მებრძოლია და ნახოთ აბა როგორ ნახოთ ამე აბდულნაბი გახლავთ სპორტსმენი რომელსაც კარიერაში ორი მოგება ორი მარცხი აქვს მან ბოლო ორი ბრძოლა მოიგო და საქართველოს კარგ ფორმაში ჩამოდის ნამდვილად მისი მეტოქე კი არჩილ გოგოლაშვილია, რომელსაც სულ ორი ბრძოლა აქვს ჩატარებული, ერთი მოგება, ერთი მარცხი. გოგოლაშვილმა ბოლოს ფინურ ორგანიზაცია ქეიჩი ჩხუბა და მეტოქე პირველივე რაუნდში ნოკაუტით დაამარცხა. არჩილის კარიერა რეალურად MMA-ში არ დაწყებულა, მახსოვს ის ძიუდოისტი იყო და თუ არ ვწდები საქართველოს ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედალიც აქვს მოგებული ნოდარ ბერიანს საჯობა და როგორც ხდება ხოლმე ხო შეიძლება იყო მოჭიდავე ძიუდოისტი და მე უბრალოდ იმდენად მოგეწონოს ეს სპორტი და რა თქმა უნდა ამ სპორტის პერსპექტივა და განვითარება რომ აქ მოხვიდე და გოგოლაშვილიც გიგა კუხალაშვილთან ვორიორში ვარჯიშობს და დღეს ეცდება რომ ამერ აბდულნაბის მოუგოს და კიდევ ერთი გამარჯობა მოიპოვოს. ამერ აბდულნაბი 93 კილოგრამამდე, 93 კილოგრამია ეს ტონტი კატეგორიაა და ახლა უკვე არჩილ გოგოლაშვილის გამოცხადების ჯერია. ძე ჩვენ წამყვანს საკმაოდ კარგად მიყავს მას ემოციურად ხოლო მისი მეტოქე წითელ კუთხეში არჩილ გოგოლაშვილი ერთ-ერთი გოგოლაშვილი 31 წლის როგორც აღნიშნეთ და მისი გუნდი გიგა კუხალაშვილი ბექა თამლიანი დიდი ხანი აღარ მინახავს თამლიანი საკმაოდ ისე ეფექტური მებრძოლია კარგი დარტყმები უყვარს სწრაფი ხარტია მაგრამ მე მგონი კაი ხანი აღარ გამოსულა ოქტაგონზე ხო? კი კაი ხანი არ გამოსულა იმედია მალე დაუბრუნდება აკვე თქვათ რომ მოგეხსენებათ რომ საქართველოს შერეული ორთაბრძოლების ფედერაციის დამსახურებით ტარდება GFC Georgian Fighting Championship რომელმაც აგერ უკვე მეოცე ღონისძიება რომელიც მოგერ უკვე მეოცე ღონისძიებას ატარებს და ყველაზე მთავარი რა არის მიშა ხო ამიერიდან GFC ივლის მთელ საქართველოში იქნება გორში რუსთავში და სხვადასხვა ქალაქებში თორემ ზუგდიდშიც არის დაგეგმილი ივენტი არის ბათუმში რა თქმა უნდა მაისის 20 გორში იქნება ბათუმში აუცილებლად ყოველ წელს ჩატარდება შეიძლება წელს ორჯერაც ჩატარდეს წელიწადში და GFC ასე რომ ბათუმიდანაც საკმაოდ ნიჭიერი მებრძოლები მოდიან და ამის ასტორი არის იგივე გოჩა შაინძე როცა ჩვენ საუბრობთ თუ ვინ არის აი თქვა GFC-ში ამომავალი ვარსკვლავი ზოგადად ორგანიზაციის ზოგადად ქართული MMA-ის შაინიძეზე შეიძლება საუბარი თორნიკე გიგაურზე შეიძლება საუბარი რომელიც დღეს კიდევ ერთი ბრძოლის მოგებას ეცდება როგორც ხედავთ ორივე მებრძოლი ოქტაგონზეა წარმოდგენილი და ახლა უფრო მეტი გავიგოთ მატჩს კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 27 წლის. წონა 93 კილოგრამი, სიმაღლე 183 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი 2 მოგება და 2 მარცხი. წარმოადგენს ლიბანის MMA-ის ფედერაციას და TMT კლუბს. მებრძოლი ბეირუთიდან. ამერ აბდულნაბი. ახლა კი სანამ პირველი რაუნდი დაიწყებოდეს მებრძოლი წითელ კუთხეში ასაკი 31 წლის წონა 93 კილოგრამი სიმაღლე 186 სანტიმეტრი ერთი მოგება და ერთი მარცხი კლუბი Warrior Tbilisi MMA მებრძოლი სოხუმი საქართველო არჩილ გოგოლაშვილი პირველი რაუნდი
იწება პირველი რაუნდი. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. არჩილ გოგოლაშვილზე გითხარით რომ მის ძიუდოში იყო და რეფერი რინგზე ბიუსალ ბაირამო აზერბაიჯანი საქართველოს პრიზიორი და მით უმეტეს ჩვენ ქვეყანაში ისე არის ძიუდო განვითარებული და იმდენად პოპულარულია რომ იქ სამეულში მოხვედრა კიდე უფრო რთულია. ნახოთ დღეს გოგოლაშვილი რას მოახერხებს და მოიგებს თუ არა. დადებით ბალანსზე უნდა გავიდეს ყველა ვარიანტში არჩილ გოგოლაშვილი. დაიწყო დაზვერვა. მეტოქეზე უკვე მოგახსენეთ, ორი მოგება, ორი მარცხი აქვს ამერ აბდულნაბის და კარგ ფორმაში ჩამოვიდა, იმიტომ რომ ბოლო ორი ბრძოლა, ორი მარცხის შემდეგ რეაბილიტაცია მოახერხა და ორი ბრძოლა აქვს მოგებული. აი ამაზე ვსაუბრობთ ხოლმე ზოგადად, როცა ვამბობთ რომ პირველი და მეორე მარცხი არაფერს არნიშნავს. თუ გინდა მიზნის მიღწევა, კარგი დარტყმა იყო ცდელობა აბდულნაბის. გოგოლაშვილი ესეც კარგად გაუტარა ამჯერად. საკმაოდ გოგოლაშვილი გამოუარა. აბა ნახოთ, დახჭობაზე წავიდა გოგოლაშვილი თუ არა, არა. გადაიყვანა ხელისაღებად. აი ეხლა ნახოთ, შეიძლება ხელის კივნეულზე დაიჭარა. გაითავისუფლა აბდულნაბი თავი. სამკუთხედზე ცდილობს გოგოლაშვილი გადასვლას. აი გადავიდა მე ხელზე გადავიდა. მეგონი რომ ხელზე დაჭერას და წესი ძალიან გაუჭირდება მეტოქეს. აბდულნაბი აბა დანებდება. დანებდება. დანებდა, ბრავო! სუთი და 3-3. აი ასეთია არჩილ გოგოლაშვილის შედეგი. მეორე მოგება პროფესიონალურ კარიერაში არჩილ გოგოლაშვილი. ამარცხებს ამერ აბდულნაბის. მომივიდა მოუბოდიშა. ძალიან მაგრად დაიწყო მიშა. საიუბილეო GFC უნდა იყოს ასეთი რა. ქართველებისთვის კარგად მიდის. საიუბილეო პირველი ორი ორტამბოლა ქართველების. ფრული დომინაციით წარიმართა. ბრავო არჩილს. თავის შანსი მიიღო, გამოიყენა. ორი მოგება, ერთი მარცხი ახლა უკვე მის ტაპოლოჯიზე შერდოგზე სადაც კიდე შევძანი და ნახავთ უკვე რომ მას კიდევ ერთი მოგება დაემატა. ძალიან კარგია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა. თან აღნიშნეთ ჩვენ რომ ფინურ კეიჩი მოიგო ორთაბრძოლა და რა თქმა უნდა GFC არის ერთ-ერთი გზა და წარმატების საწინდარო რომ მოხვდე სხვა ორგანიზაციებში. და მე რა თქმა უნდა საბოლოოდ უნდა გაკეთდეს იმაზე აქცენტი რომ რეალურად აქეთ ჩამოვიდნენ მებრძოლები იმდენად პოპულარული უნდა იყოს GFC მთელ ევროპაში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ბატონო. ამისკენ მინისტრაფის GFC ამას აკეთებს გიორგი კაბულაშვილი თავისი შრომით. ევროპა ბეთის დახმარებით უნდა ვთქვათ. გენერალური სპონსორი არის GFC-ის ევროპა ბეთი. და დიდი წვლილი მიუძღვის. და აქვე ვთქვათ მიშა ის რომ ახლა ვინც გვადევნებს თვალს შეიძლება ბელ არკონდეთ ევროპის ამ გამოწერილი მეორე ქვემძი მეწონით 93 კილოგრამის კატეგორიის გამარჯვებული მებრძოლი წითელი კუთხიდან არჩილ გოგოლაშვილი. გამარჯვებული ყველაფერს ნახავთ მეგობრები. მიულოცოთ არჩილ გოგოლაშვილს. მიულოცოთ. როგორც იტყვი ხოლმე იზი. ძალიან მარტივი გამარჯვება. წუთი და 3-3 დასჭირდა გოგოლაშვილს. მეტოქე მტკივნეულზე დაეჭირა და საბოლოოდ მას ამერ აბდულნაბი დანებდა. როგორც მიშამ აღნიშნა, მართლა ძალიან ბევრი საინტერესო კონტენტი შეხვდება და ამაზე ვისაუბრებთ სულ რამდენიმე წუთში. ოქტაგონზე მოუხმოთ მომდევნო წუთი. ბურჯი კუთხე. ნიკა კალანდაძე. ნიკა კალანდაძე, ქართველი მებრძოლების დაპირისპირებას ვიხილავთ, ვაკო, საკმაოდ საინტერესო უნდა გამოდგეს, ვფიქრობ. კალანდაძე საკმაოდ ნიჭიერი ახალგაზრდაა, კარგი სპორტსმენია. რენსა ტაშიროვს შეხვდება გუნამფაი კლუბის წარმომადგენელს. წარმოშობით აზერბაიჯანელია, მაგრამ საქართველოს სახელით გამოდის და რა თქმა უნდა არ ცხოვრობს და ქართველია, ქართულ დროშას აფრიალებს გამარჯვების მერე. ესანტი, რომელიც მაინც უნდა ვთქვათ, რომ ჩხუბის ფავორიტია, მას კარიერაში სამ ბრძოლიდან სამივე მოგებული აქვს. აშიროვი ოქტაგონზე ერთწლიანი პაუზის შემდეგ ბრუნდება. მისი მიზანი, რა თქმა უნდა, ზედ-ზედ მეოთხე ბრძოლის მოგება იქნება და ძალიან კარგი თაობა წამოვიდა გურამ ფაით კლუბში, იგივე ილია ქარუხნიშვილი, რესან ტაშიროვი, აქ არის თორნიკე გიგაური, რა თქმა უნდა, ეგნატაშვილი უკვე საკმაოდ გამოცდილია, იქ უჭყობია საფრანგეთში სხვა ორგანიზაციაში და ნახოთ ნიკა კალანდაძე როგორ იჭუბებს დღეს 21 წლის გახლავთ კალანდაძე და მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, იქნება
დღეს მიკასთვის რომ მეორე გამარჯობა მოიპოვოს. რაშიც ბესანტი ხელშეუშლის, როგორც აღვნიშნეთ, ერთი წლის წინ იჩხუბა აშიროვმა ბოლოს ოქტაგონზე. მთავარი მიზანი იქნება აშიროვისთვის ახლა გამარჯვების მოპოვება და მეოთხე ბრძოლის წამოღება. ხოლო მისი მოწინააღმდეგ მებრძოლი წითელ კუთხეში რესანტ აშიროვი. რა შეეხება რესანტ აშიროვს, მან GFC 1-ზე იჩხუბა, ეს იყო 2018 წელს, ოგო ემილ ნაბიევს და ეს იყო პირველ რაუნდში, როცა სამკუთხა, ასე ვთქვათ, მარკუს მოახერხა კეიკი. Mere iqo uqe nokauti, teknikuri nokauti Rahim Badirkhanovtan GFC 5-ze da pauza konda. 3 წლის შემდეგ იჩხუბა, ეს იყო 16 თებერვალი 2022 წლის GFC 15-ზე და მოუგო სორბონ ყურბანოვს რესანტ აშიროვმა. ელისტიუნეული 3 ფინიში აქვს. კი, მისი კუთხე იქნება ოთარ თანზილოვი, რომელსაც ველოდებით ალბათ უმალე ოქტაგონზე, რომელიმე ორგანიზაციამ ამბიც უნდა მიაქციოს ყურადღება. 8-0-ზე რეკორდი ესე მარტივად არ მოდის. არ ვიჩქარე, არ გავამხელ, არ ვიწვი, მაგრამ ერთ იმას ვიტყვი, რომ სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ორგანიზაცია არის დაინტერესებული. 8-0-ზე არა, 9-0-ზე. 9-0-ზე ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ორგანიზაცია, ყველაზე დიდი ორგანიზაცია არის დაინტერესებული და მიდის მოლაპარაკებები ახლო მომავალში. ვის მოწინააღმდეგეს სად გავიგებთ, ორგანიზაციასაც გავიგებთ და ყველაფერს ახლებს გავიღებთ ტანზილოვთან დაკავშირებით. ანძილოვი, რომელმაც ჭიდაობაც იცის და ძალიან ცური დაკვრები აქვს მეტოქისთვის. დაიხვეწა ჭიდაობაშიც და ძალიან განვითარდა ეს სპორტსმენი. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ თუ ესეთი ახლა კი ტრადიციულად კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია ორივე მებრძოლის შესახებ. დიდი ორგანიზაციის ტოპ მებრძოლს წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 21 წლის წონა 46.7 კილოგრამის, სიმაღლე 175 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი, ერთი მოგება და არც ერთი მარცხი. კლუბი Georgian Wizard Teams, მებრძოლი თბილისიდან, ნიკა კალანდაძე. ახლა კი მებრძოლი წითელ კუთხეში. ასაკი 23 წლის. წონა 46.7 კილოგრამი, სიმაღლე 166 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი. 3 მოგება და არც ერთი მარცხი. წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს. თბილისი, საქართველო, რესანტ აშიროვი. რესანტ აშიროვი გამოვა ოქტაგონზე. Referee ring-ზე Marco Brunsoni, ნიდერლანდები. პირველი რაუნდი ევროპის არხი და მართლა ძალიან ბევრი საინტერესო კონტენტი შეხვდებით ამ არხზე, ასე რომ გელოდებით, გამოიწერეთ, გარდა იმისა, რომ თქვა თვალს მიადევნებთ და უყურებთ MMA-ს ლაივებს, აქ შეგიძლიათ ნახოთ რუბრიკები, ძალიან ბევრი გასულით შეხოთ და უპასუხეთ თუ შეგიძლია. გაიმეორე პენალტი და სხვა, ასე რომ გელოდები და რაც ყველა თავარია, მოკლე ბრძოლები, თუ თქვათ რომელიმე ივენტს ვერ უყურეთ და გინდათ რომ ნახოთ იგივე კირთაძე გუნაევი, ბეთლემიძე ოსპოლატე ან გოგოლაძე, ამ ნებისმიერ ბრძოლას შეგიძლიათ ნახოთ ამ YouTube-ში. კარგი აშიროვის პირველი დათხოვა. კარგი კონსტანტი. ზვერავენ მაინც არჩქარობს არც ერთი. აი გამოცდილი. კარგი დარტყმები გაუტარა ახლა აშიროვმა. ჰუკი, კარგი ჰუკები იყო. კალანდაძე ჯერჯერობით დაზორვას აგრძელებს. აი ახლა სადა საპასუხოს დარტყმა. შევიდა და გადაიყვანა ჩვენივრად. მუხლით შეხტომას ცდილობდა აქ კალანდაძე, არ გამოვიდა. აი ძალიან კარგია, უკვე ქვემოდან ჩვენივრად დაარტყა კალანდაძემ ორჯერ თავში. თავის გამოძრობა უნდა სცადოს ახლა აშიროვმა და წამოიციოს, არ უნდა იჩქაროს. აშიროვი საკმაოდ ძალიან დიდი გამოცდილი მებრძოლია, ანუ
მას კარგი მოქმედებები ახასიათებს, აი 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 დაიჭერს ახლა კიდე. აი ცდილობდა გადატრიალებას, აი ამას მუშაობს ძალიან ბევრს. აი ახლა დაიჭიროს. აქ ხელის სამკუთხედის გაკეთება შე უკან მოულის ახლა აშიროვის სავარაუდო. ატრიალებს, მაგრამ კალანდაძე რა კარგად მოძრაობს. კალანდაძე ძალიან კარგია პარტაში ჯერჯერობით. მიყვება აშიროვი არაძლევს, არაძლევს ადგომის საშუალებას, ვაკო საკმაოდ კარგად მიყვება, აკონტროლებს. დარტყევის სერია საჭიროა, ყოველთ კონტროლი. კარგია, რა თქმა უნდა, უპირატესობას მოუტანს აშიროვს, მაგრამ კალანდაძე კარგად იცავს ჯერჯერობით თავს. კარგად იცავს, არაძლევს. საკმაოდ მოძრავია პარტერში, როგორც ხედავთ. აი ეს დარტყმა კარგი იყო. კარგი დარტყმები არ უნდა აყენოს, არ უნდა შეუშვას. ო, ამჯერად უკვე კალანდაძემ გადაიყვანა მეტოქე. ხელები დაგეღლება, უნდა ადგე. კარგად უჭირავს ახლა. ну საკმაოდ აქტიურად ამხრევებენ კალანდაძეს და აშიროვს ორივე კუთხის წარმომადგენლები. ჯერჯერობით კალანდაძეს აქვს ახლა უკვე უპირატესობა, ის არის პარტერში დომინანტი. ყვიანურად უჭირავს, არ ჩქარობს კალანდაძეს. ზემოდან ისაკონტროლებს სიტუაციას. ია ახლა შეიძლება აქ გადმოტრიალება შეიძლება. აქეთ უნდა აი კუთხეც მაგას ეძახდა. ну საკმაოდ აქტიურად ორივე ბადე ორივე მხარე ცოტა დაიღალა ორივე იმიტომ რომ დაწყებისთანავე საკმაოდ აგრესიულად იყო სამხედზე გადადის გადავიდა ფეხი ჩაკეტონი რა გამოიწა ო აქ იდაფოს დარტყმა მოახერხა ადგება აშიროვი ადგა ო ძალიან კარგია კალანდაძე. ო, კარგი იყო კალანდაძე ამ ეპიზოდში, შენივე დაარტყა აშიროს. ეს დარტყმაც კარგი იყო. ნახო, ნახო, მომეჩენა. ნოკდაუნს გავდა ტიკოს აშიროს. ეს დარტყმა იყო. აი შემოიხვია ფეხებით. აშირო მაიღო კისერი. დანებდა, მე მგონი დანებდა თუ ხელს არ უთხავს, ესე მომეჩენა ტიკოს ხელს უთხავდა მეტოქე და. როგორ ჩანს არა. რაღაც კონდა აღებული კისერი. ო, ეს არის უკვე ხუმი, რომელიც რეალურად გვინდოდა, იმიტომ რომ აქ იდაყვიცდილებს კალანდაძე დარტყმის შესრულებას. ნახოთ, აბა, კიდევ ერთი დარტყმა. აშიროვმა გააჩერა ჯერჯერობით. აშიროვს დაწყოს, რომ პირველი რაუნდის დასრულებამდე მივიდეს. ხელი აუღო. ნახოთ, აბა. ხელი საკმაოდ კარგადაა აღებული. საკმაოდ კარგადაა აღებული. ურთულესი ჭუბი აქვს რესანტ აშიროვს და ნიკა კალანდაძეს და აქ შეიძლება როგორიცავს კალანდაძე როგორიცავს არაძლევს ხელის აღების საშუალებას 10 წამია დარჩენი 15 პარტერში არის აი საოცარი ბზოლა მიდის დაპირისპირება პირველი რაუნდი დამთავრდება 10 წამია დარჩენილი აი კალანდაძეს ეს აქვს დაყვები ხდება ისევ კალანდაძე ცდილობს ამ დარტყმის შესრულებას. პირველი რაუნდი დამთავრდება. უშეღავათო ბრძოლა, მიშა არ იცი. ძალიან მაგარი დაპირისპირება და პირველად მივდივართ მეორე რაუნდსთან. პირველად. ძალიან მაგარი ჭუბი შემოგთავა და ნიკა კალანდაძემ. კალანდაძე უკეთ გამოიყურება ვიდრე რესანტ აშიროვი. დაღლილია როგორც ხედავთ რესანტი და ის დროს გავიდა რაც რეალურად არის განკუთვნილი ამისთვის და ეს
ძალა გამოცულს გავს აშიროვი და ა ცუდად არის აშიროვი როგორც ჩანს ცუდად არის ცუდად გამოიყურება და ბრძოლა გააჩერა არბიტრა ნიკა კავანდაძე მოიგო დაპირისპირება ნიკა კავანდაძე ესან ტაშიროვა ბრძოლის გაგრძელება ვერ მოახერხა ექიმია სასწრაფო საჭირო და აშიროვს მიხედონ ის დარტყმა მიშა და უმსუბუქესი წონითი კატეგორიის მესამე ბრძოლის გამარჯვებული გახლავთ ბრძოლი ლურჯი კუთხიდან ნიკა კავანდაძე ძალიან მომეწონა ვაკო ეს ბიჭი ძალიან კარგად იმოქმედა პარტერში და ბრავო ნიკა კავანდაძეს ბრავო მიულოცოთ მის გულს ხოჭა რესანტაშიროვი იმედია რომ კარგად იქნება ამ ბრძოლის მერე დაჭირდება რა თქმა უნდა გარკვეული რეაბილიტაცია და ნახეთ მეოთხე ბრძოლაზე გადავიდოდეთ ნიკა კავანდაძე დღევანდელ ბრძოლაში ბუბინარი ტურნირის ხარდამტერები და სპონსორი ტურნირის გენერალური სპონსორია კომპანია ევროპაბეთი სპონსორები ქალაქ თბილისის მერია საქართველოს კულტურის სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ასევე ვიტამინი G ტურნირის მხარდამჭერები საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაცია დაცვის კომპანია ვიქტორია სეკიურიტი მატრიქს ფიტნესი და სამოდელო სააგენტო კატრი ახლა კი მეოთხე ბრძოლა, რომელიც ძიმე წონით კატეგორიაში გამართება. მებრძოლი ბურჯ კუთხეში. ამირ ჰუსეინ აღაჯან ღასაბი. ჩეხება ამ ბრძოლას ეს არის რიგით მეოთხე დაპირისპირება GFC-ზე ბეკა ხუციშვილი ამირ ჰუსეინ აღაჯან ხასაბის წინააღმდეგ ბეკა ხუციშვილის კარიერაში მესამე ბრძოლის მოგება შეუძლია ის GFC-ს ოქტაგონზე პირველი ჩემპიონი ამ ბრძოლის ფავორიტია ითელი კუთხე ამირ ჰუსეინი ბეკა ხუციშვილი ბეკა ხუციშვილი საკმაოდ კარგი ახალგაზრდა შეუძლია შეუძლია მას ნამდვილად დღეს
დადებითი შედეგით გამოვიდეს ოქტაგონიდან. მიხეილ საჯინიანი მოყვება. მისი კუთხე იქნება. კი, ერთად ვარჯიშობენ, მიშა ეხმარება. Миша ძალიან კარგ ფორმაში იყო ბოლპერეჩი მე აღარ გადამოწევა სადი ჩხუბა კარგი ჩხუბი მოიგო მიშა საკმაოდ კარგი ჩხუბი მოიგო ოქტაგონის მერე ესე აღარ უჩხუბია აღარ უჩხუბია 93 კილოში საქართველოსი მომენტ პირველი მებრძოლია არის ძალიან კარგი გეგმები მიშასთან დაკავშირებით და ამასაც ახლა მომავალში გაიგებს საზოგადოება. იმედია რომ მაღალ დონეზე კიდევ უფრო ძლიერ ორგანიზაციაში მოხდება. ჩვენ გვახსოვს არც ვინც ნახა მაშინ ბრეივში მისი ჩხუბი მურთაზა ტალჰა ალისთან. იქ საჟენიანს როგორც ააგებინეს და რანაირად კიდევ ცალკე საკითხია. მიმხრობაც იყო შედარებით საჯების მხრიდან ამ ზოლს ვინც მიადევნა თვალი, მაგრამ დაბრუნებით ძალიან კარგად დაბრუნდა მიშა და აქვს 9 მოგება 2 მარცხი, ასეთია მისი რეკორდი. ახლა ვნახოთ ბეკა ხუთი კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია პირადი სტატისტიკის შესახებ. გავიგო თუ როგორი კონდიციები გვდებიან ერთმანეთს ოქტაგონზე ორივე მეტი. შვიდად გამოიყურებოდა. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 26 წლის წონა პლუს 93 კილოგრამი სიმაღლე 180 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი ორი მოგება და არც ერთი მარცხი ბაბაჯანი ფაით კლუბს ბაბოლი ირანი ამირ ჰუსეინ აღა ჯანღასები ტიტანების შერკინებას ვიხილავთ. კი, კი, 93 კილოგრამი წონთი კატეგორია და მებრძოლი ტიტელ კუთხეში. ნახოთ ხუციშვილი როგორ ჩხუბებს. ასაკი 27 წლის წონა პლუს 93 კილოგრამი. ძიმე წონაა. სიმაღლე 181 სანტიმეტრი. ორი მოგება და არც ერთი მარცხი. სპარტა ფაით კლუბს. მებრძოლი კარელიდან, საქართველოდან, ბექა ხუციშვილი. როგორი აპლოდისმენტებით ხდება ხალხი. რეფერი ლინქსის კოტ მანჰარდი. პირველი რაუნდი. ნახოთ აბა ხუციშვილი როგორი ჩხუბებს ამირ ჰუსეინ. ეხები გაიწმინდა ირანელებმა, ნახოთ შესვლას ყუ არაპირებს. აღაჯანიანის, აღაჯანხასაბის ძინა. აღაჯანი დაიწყო. კარგად მოძრაობს, მომწონს. ელოდება ბექა, ელოდება შევა ეხა ფეხში ალბათ. ო, ეს დარტყმა კარგი იყო. აღაჯანხასაბის. როგორც აღნიშნეთ, აღაჯანხასაბი პირველად ჩხუბობს სადებიუტო ბრძოლას ატარებს. ხუციშვილს კიდევ ერთი მოარტყა. ძინახელს კარგად იქნევს. ჯერჯერობით ძალიან კარგია ირანელი და ხუციშვილი კი თავისუფლად გზდობს თავს. აი ხა კიდე მოუმზადებს რაღაცას. არ უნდა დაცადოს ბექა თითქოს რაღაც დაბნეული გაშშებული დგას. უნდა დაიწყოს. ამუშავებს. აი ეგრევე. აი საჭირო იყო. პასუხი უნდა დაუბრუნოს. ყველაფერზე პასუხი უნდა დაუბრუნოს. თვითონ თუ არ დაიწყებს შეტევას ყოველ შემთხვევაში. კიდევ ჯერჯერობით დაპირებს არტყავს. ჯერჯერობით ძალიან კარგად გამოიყურება ირანელი და თურამე რა მაგარი დარტყმა იყო. გადარჩა ხუციშვილი. გადარჩა. აი ხო ნახოთ ფეხითაც კარგად მუშაობს აღაჯანხასაბი მეორე დარტყმა უკვე. აბა ხუციშვილი საპასუხო ეს საჭირო იყო. აი ცდილობს რომ რამე აქ არა არ უნდა უკისერი ჩიგნიდან და ჩაუყაროს პირიქით. აი ესე სწორად. ეს დარტყმა კარგი იყო. არ უნდა მიცეს ფეხი. აქ ხელის შეკრას ცდილობდა და წაქცევას მეტოქისას აღაჯანხასაბი. აქ ხელი მოკიდა რამდენჯერმე უკვე მეტოქემ. ადევნებთ ამას თვალს.
მუხლი შეიძლება აქვს სწორად ეს აი ეს ორივე მხელი მოკიდა ორივეს კონდა ეს აი ახლა ფეხში ფეხის აღება ცდილობს და წაქცევას მეტოქისას კიდევ ხელი მოკიდა და ამის გამო შეიძლება გამფრთხილებაც მისცენ ათ გაკეთებული და ძალიან კარგოციაში მოხდა ახლა მიშა კისერი უნდა თავარია დარტყმები გააგრძელოს თუ მოახერხებს არ აიღოს კისერი ფეხი უნდა გამოიტანოს ფეხი უნდა გამოიტანოს ფეხი უნდა გამოიტანოს ხელზე ტყილა მუშაობს აქ არა აქ არა აქ ხელზე მუშაობას კარგად უჭიროს მეტოქე თავისთვის კარგი პოზიცია ნახა ესეც არის უნდა მიაწეს ახლა ისევ ხელზე მუშაობს და ამ დროს შეუძლია ირანელს რომ დარტყმები შეასრულოს ფეხი გაიტანოს ფეხი უნდა გაიტანოს იქითა ფეხი უნდა გაიტანოს აი ახლა კარგად ჩაკეტა კარგად აქვს ჩაკეტილი ბექამ უნდა მიაწვეს მაჯაში უნდა მოკიდოს მაჯაში უნდა მოკიდოს მაჯაში არ უნდა გაატანინოს ხელი არ უნდა გაატანინოს ხელის გატანა სტილა ესე არ უნდა გაატანინოს ხელი შეიძლება შეიძლება აქ შეიძლება კარგად აქვს კარგად აქვს ეს ხელი მე მაგრამ მუშაობს ირანელი ფიქსირებს უნდა დაუფიქსიროს ხელი უნდა დაუფიქსიროს და უნდა მიაწვეს ახლა უნდა მიაწვეს ხელზე უნდა მიაწვეს ისევ ცდილობს დარტყმების შესრულებას აღაჯა ხასაბი და ეს რა თქმა უნდა პლუსებს და ქულებს უწერს მას კი არა ცუდ პოზიციაში მოექცევა ახლა ძალიან ცუდ პოზიციაში მოექცევა უკეთეს პოზიცია მაგრამ აი ახლა უნდა ხელიდან იმედია არ მოყვება ამ სიტუაციაში და ხელს დაუჭერს პირიქით მეტოქეს უნდა სადოს და გამოძურეს აი ამ სიტუაციიდან. არა, არა, მე მგონი აღაჯან ხასაბიც ვერ მოახერხებს აქ. ისრის აღებას. მაგრამ აი ამ დარტყმებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მიშა და გულებს აგროვებს აღაჯან ხასაბი და ზიანსაც აყენებს მეტოქეს და. აი ეს. აი ხა უნდა გამოიტანოს ფეხი. ისერი არ დაუტოვოს თავარი ეგ არის. ისერი არ უნდა დატოვოს ბექამ. 40 წამი აქ საგანგაშო. არაფერი, ახლა კიდევ ერთხელ გაითავისუფლოს თავი. აი ესე. მეორე რაუნდი, ჩვენ მივალთ აუცილებლად მეორე რაუნდამდე, რაღაც სასწაული თუ არ მოხდა ამ დარჩენილ დროში. ხელებს უკონტროლებს. მაჯები, მაჯები უნდა გაუკონტროლოს აქ და ირანელი საკმაოდ კარგი დიდი ხანი კარგ პოზიციაშია. აქ შეიძლება დატრიალება, შეიძლება გამოძრომა შეიძლება. კი, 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 აი, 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 ეს არის. დაამთავროს რაუნდი. რამოდენიმე დარტყმა შეიძლება. მოასწროს, უნდა მოასწროს, უნდა მოასწროს, უნდა მოასწროს. ფეხითაც, ფეხითაც ჯობია. ლოუკი შეიძლება, ლოუკი შეიძლება. ფეხი შეიძლებოდა, მაგრამ დაამთავრა რაუნდი. აქ უნდა მაქსიმალურად რაც დრო იყო დარჩენილი 7 წამი იყოთ 8 წამი არ უნდა გაჩერებულიყო და დარტყმები უნდა შეესრულებინა 5 შულს შეიძლება ესე მარტივა ია ჩვენი მხრიდან სათქმელად ჩემი მხრიდან პირადად მე ასოს მიჭობია ოქტაგონზე მაგრამ ისევ რა თქვა აბსოლუტურად ვეთანხმები იმიტომ რომ შეიძლება და ამის გაკეთება და ურთულესი ბრძოლა ჰქონდა და პირველი რაუნდი იყო ძალიან მძიმე. ვიდიოთ მეორე რაუნდამდე და ნახოთ მეორე რაუნდი როგორი იქნება. უჭირს ირანელს სხვათა შორის წამოდგომა და დაღლილია. ამირ ჰუსეინ აღაჯან ხასაბი ამირ ჰუსეინი რომელიც როგორც აღნიშნეთ ჩადებიუტო ბრძოლას ატარებს გეძახი მწვერებს ეძახიან ოი როგორ ჩანს სულ შველია ირანელი სპორტსმენი შეუძლია ხუთი შვილს. მეორე რაუნდი. ამირ ჰუსეინ აღაჯან ხასაბი და ბექა ხუთი შვილი.
ირანელი თვითონ რაღაცას დაიცვა, უნდა მოუაროს ახლა. კარგად დაიცვა. უნდა მოუაროს ბექამ. აი ესე, კარგი იყო. აქ შეიძლება ახლა. შეიძლება მუშაობა. უნდა იმუშაოს. დაღლილია, ძალიან დაღლილია ირანელი და უნდა გამოიყენოს ეს პოზიცია, ხუთი შვილი აუცილებლად უნდა გამოიყენოს. აი ახლა შეიძლება მარცხნივ ოდნა მარცხნივ წავიდეს, უკეთეს პოზიციაში აღმოჩნდება. ნახოთ აბა, ხუთი შვილი უკეთეს მდგომარეობაში არის და უნდა იმუშაოს. აი ახლა ნელ-ნელა უნდა იმუშაოს. აი ესე, დარტყმებია ახლა საჭირო. აი დარტყმებია, კარგი დარტყმებია საჭირო. там саджа аутсилебла да гаачერებს ისეთ პოზიციაშია რომ არ უნდა გაჩერდეს თვითონ და აი ახლა თან დაღლილია ირანის პოზიცია ვერ არიცავს თავს აი ეს უნდა გააკეთოს მაქსიმალურად ახლა აი ეს სცენარი თუ შეინარჩუნა რაღაც ერთ წუთნახევრის განმავლობაში და ამ დარტყმების სერია გააგრძელა არც არის საჭირო ამდენი ესე ცოტა მეტად და ცოტა აქტიურად მუშაობაა საჭირო გადმოტრიალ და ირანელი არ უნდა მისცეს კონტროლის საშუალება ეს უკეთესი პოზიცია იყო და მაინც გაიქცა და გადმოუტრიალდა როცა შემოულის მაქსიმალურად უნდა სცადოს იმ მომენტში მეტოქის დაფიქსირება რომ მერე დარტყმების სერია გაუშვას და აი დაყვი შეიძლება იდაყვები უნდა ამუშაოს იდაყვები უნდა ამუშაოს იდაყვები იდაყვები უნდა ამუშაოს აუცილებლად თუ არ გაისწორა ტანი ახლა ესე უბრალოდ დრო აი აბა ნახოთ. როც გავა. ხელის აღება სტილობს. აი დაყობით რომ კარგად მუშაობს ირანელი. კი ბატონო, ეს რაუნდი მიშა ამ სცენარით თუ წავიდა წამოღებულია და ვარც პირველ რაუნდს ალბათ მაინც ირანელს მისცემდნენ საჯები და ერთით-ერთი გათანაბრდება ანგარიში, მაგრამ შეიძლება დამთავრდება ამ რაუნდით. ამისთვის ცოტა მეტი მონდომებაა საჭირო, მაგრამ ხუთი შვილი დაღლია. აი ეს არის კარგი პოზიცია და შეუძლია ახლა. ხელი უნდა ამუშაო ახლა. მარცხენა ხელი უნდა ამუშაოს ბექამ და ეხუტება და ისე ურტყავს ესე ვერ ზიანს ვერ მიაყენებს. თუ არ გასწორებს. ცოტა მაინც უნდა იყოს დისტანცია რომ ზემოდან დარტყმება რაღაც შედეგი გამოიღოს და. ზე დაწევს და ისე ურტყავს და ესე. ა გამოქანებისთვის რა ხელის გაქნევისთვის ხო საჭიროა ცოტა ადგილი. აბა ნახოთ. ეს მეგონი ნორმალურია და. აი ახლა უნდა დაამთავროს ესე. დარტყმის სერი ცოტა უფრო აქტიურად ირანელი ცდილობს გადატრიალებას. ეს არ არის საჭირო. იგი შილს ხელს, მაგრამ ისე ჩახუტებაზე მიდის და ესე მარცხენა ან მარჯვენა ხელით მერე იმუშავე ბექა. არა, ვერ ასრულებს ძლიერ დარტყმებს. პოზიციაში აბრუნებს არბიტრი ისე ხუთი შილს. კი. კლილები დამწავე და ჩაუდებენ ისე. იმუშავე ბექა, დაღლილია ვიცი. ცოტა მეტად უნდა მოინდომოს. მაგრამ აი თუ გამარჯვება სწორია უნდა. გაიღო ყველაფერი. შეიძლება მესამე რაუნდში აღარ მიეცეს ასეთი კარგი შანსი და აღარ იყოს. უბრალოდ იცი რა მიშა, იმდენად დაღლილია ამირ ჰოსეინ აღაჯანგ ხასაბი რომ აი ამას ეუბნება არბიტრზე. მეტი აქტიურობაა საჭირო. გასაგებია პარტერში გადაყვანილი ყავს, მაგრამ დარტყმების სერია უნდა შესთავაზოს ხუთი შვილმა. თუ რამეზე აქვს პრეტენზია, თუ სურს რა თქმა უნდა მეორე რაუნდში გამარჯვება, თორემ წინარი მესამე რაუნდის და შეიძლება იქ გადაწყდეს საბოლოოდ ყველაფერი. უბრალოდ ირანელ სპორტსმენს იმის ზალა შერჩა, რომ აი ეს მცირე წინააღმდეგო მაინც გაუწევს და ხუთი შვილის დაღლილია და ესე ვერ ახერხებს. აი ახლა ძალიან დიდი ენერგია შეალია იმას რომ პარტაში გაეჩერებინა. ეს დარტყმა კიდე ნორმალურ აი ეს არის საჭირო იდაყვით ნებისმიერი წერტილით მერე მუშაობა და დარტყმების შესრულება. დამთავრდა მეორე რაუნდი. ბექას სასარგებლოთ, მაგრამ ნახოთ მესამე რაუნდში რა იქნება. ო ორი რთული რაუნდი ერთ-ერთი რაუნდებში ასე შეგვიძლია თქვა, იმიტომ რომ პირველი რაუნდი ამირ ჰოსეინ აღა ჯანგასაბმა მოიგო. კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ ღონისძიების გენერალური სპონსორი არის კომპანია ევროპაბეთი
ევროპოპი არის მედია პარტნიორი და ევროპოპის YouTube-ის არხზე შეგიძლიათ დაპირისპირებების ხილვა. თან ისიც უნდა ვთქვათ, რომ არ დაგავიწყდეთ ევროპოპის არხის გამოწერა. და ახლა ვთქვათ, რომ შერეული საბრძოლო ხელოვნებების ფედერაცია ატარებს ამ ღონისძიებას GFC 20. შესაბამისად შეგიძლიათ, რომ გამოიწეროთ ამ ორგანიზაციის გვერდები სოციალურ ქსელში. როგორც მოგეხსენებათ, გიორგი აბულაშვილი არის პრეზიდენტი ორგანიზაციის და ფედერაციის და ყოველთვის საქართველოში ევროპის გუნდთან ერთად GFC-ის მთავარი მიზანი არის ის, რომ შეიქმნას ხარისხიანი პროდუქტი და შეიქმნას რეალურად ისეთი ორგანიზაცია, რომელიც ევროპაში იქნება მოწინავე და აქ ჩამოსვლა იქნება ყველასთვის პრესტიჟული. Да, რა თქმა უნდა, აქედან უკვე მებრძოლები არა მარტო ევროპაში და ევროპის რომელიმე ორგანიზაციაში მოხვდებიან, არა, აქედან გზა გაიხსნება ამერიკისკენ. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. GFC უკვე არის ერთ-ერთი წამყვანი ორგანიზაცია ევროპაში და უფრო და უფრო იხვეწება ყველაფერი, უფრო და უფრო ვითარდება და ახლო მომავალში უფრო დიდი ტურნირების ჩატარება იგეგმება. მესამე რაუნდი. მესამე რაუნდამდე მივედით. ფიქრობ, ვისაც უფრო მეტად უნდა გამარჯვება ამ ბრძოლაში ალბათ ის გაიმარჯვებს. აი, ვისაც თან ეს ძალა ასე თუ ისე მაინც შერჩა. იცი რა არის, ის რასაც აკეთებდა მეორე რაუნდში ხუციშვილი, ახლა უკვე მომგებიანი იქნება. აი ეს, აი ეს არის საჭირო, მაშინ თუ ხუციშვილი ვადაზე ადრე ვერ ეს ოღონდ ძალიან დაბლოკოს ეს დარტყმები, რამდენჯერმე მოხდა იდაყვი თავში და კი ძალიან ძიმედა. უბრალოდ იმას ვამბობ, რომ მესამე რაუნდში ამავე სცენარით ოღონდ კონტროლი თვითონ უნდა ქონდეს და დარტყმებსაც უნდა ასრულებდეს, ხუთი წუთი გაიყვანოს და მთავარია რომ დომინანტი იყოს თვითონ და პარტერში მუშაობით რაუნდებში 2-1 მოიგოს. ჯების გადაწყვეტილება ეს იქნება. არ უნდა არწმევინოს. დარტყმაც შეასრულა არც თუ სიძლიერე. უფრო ქემოდან უფრო აქტიურობს, უნდა მოიკრიბოს ბექამ ძალები, უნდა მოიკრიბოს. ახლა კარგი მომატყა. მაი საჭიროა ხო? ელოდება მსაჯი და აყენებს ალბათ, იმიტომ რომ პასიურობა პარტერში და ხუთი შვილისგან დარტ აი ამას მეორე შენიშნა მისცა უკვე. ეძახის, ეძახის მიშა საჟინიანი რომ უნდა იმუშაოს. აი აყენა. გაგძელდა ბრძოლა. ო, აი ის ფეხში შევიდა ხუციშვილი და ეს უპირატესობაა, ეს არის ამირ ჰოსეინ აღაჯან ხასაბის დაღლილია და აღარ შეუძლია. შესაბამისად ხუციშვილმა უბრალოდ ეს წყრა არად მშვიდად უნდა მიიყვანოს ეს ბრძოლა გამარჯვებამდე და დაყოთ მოკლედ რა გამოვა. დარჩენილი აი ეს შეიძლება ახლა კარგად გამოიყენოს. იმიცა უკვე მე რამდენი საიდან გადმოიტრიალა რა
რაში სჭირდებოდა საერთოდ სჭირდებოდა აი და გააკონტროლო როცა უკეთეს პოზიცია და სიტუაცია შეიძლება აქ დარტყმებით ან ირანელს კარგად გამოდის ძალიან სიტუაციაში და აქ შეიძლება გააჭეროს უკვე თუ ესე გააგზელებს კარგად დაარტყა რამდენჯერმე აი ეს არის პოზიცია უნდა გამოიყენო ოო აх რა ხე ძალიან კარგი აი ახლა ისეთი პოზიცია აქვს რომ დარტყმები სერია რომ გააგზელოს აღაჯან ხასაბი მოიგებს და ესე არ არის უნდა სადოს წამოდგომა ეს არის საჭირო წამოდგომა და მე აი ესე ხელით უკეთესია ცოტა უფრო აქტიურად უნდა იმოქმედოს ხუთი შულმა ო კიდევ ერთი დარტყმა ეს ეხა ბოლო ქულები უკვე მიდის ირანელთან და ამას რა თქმა უნდა გაითვალისწინე ნახ რამდენი დარტყმა გაატარა უკვე ხუთი შულმა ეს არ შეიძლება ისევ რასაც ვამბობდით იქ პარტერში უნდა გაეტარებინა მაქსიმალურად მეტი დრო და კონტროლი არ დაეკარგა ძალიან კარგად მუშაობს ნახე აი როგორ აღაჯან ხასაბი ძალები უნდა მოიკრიბოს ეხლა ხუთი შულმა ხუთი დარჩა. არა, აღაჯან ხასაბი თვითონ გამოცოცხლდა, გაცოცხლდა და მეორეს უნდა თქვა და მეორე ენერგია გაიხსნა, მაგრამ აი ეს ნახოთ ახლა. აი აქ უნდა შეასრულოს დარტყმებია საჭირო. სხვანაირად არაფერი არ გამოვა, სიმართლე რომ ვთქვა. და დაარტყას რამენაირად. ვერაყენებ დარტყმას, ვერაყენებს. აი ხა ეს აი ეს 25 წამი უნდა გამოიყენო. არ ვიცი, საჭიროა ძალიან რთული გადაწყვეტილება ექნებათ მისაღები. ერთი მხრივ აღაჯან ხასაბის დარტყმები და მეორე მხრივ ის რომ პარტერში უფრო მეტი დრო გაატარა ბექა ხუთიშულმა. ეს არის და ეს და აქ უკვე საჭიროების ინსტინქტებზია დამოკიდებული ვინ როგორ შეაფასა. აი ეს არის რაღაც ბოლო წამებია და იქნებ სადოს დარტყმები. ან დარბაზმა ცოტა გვიან გამოიგვიძა არეწინოთ კომაგიოს, მაგრამ უფრო ადრე იყო გამხრევება ალბათ ბექა ხუთიშვილის საჭირო. დამთავრდა ჩხუბია ველოდებით ბოლო წამებს ითulis უკვე და არ ძალიან რთული იქნება მსაჯების ხრიდან გადაწყვეტლების მიღება, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ 3 რაუნდი, პირველ რაუნდში მოიგო აღაჯან ხასაბმა, მერე ხუთიშვილმა მოიგო და ეს რაუნდი აი თანაბარი, მაგრამ აი არ ვიცი ვისკენ გადაიხლებოდა. ეს ყოფილი გადაწყვეტილებას ვიყილოთ. ფრეც ხომ შეიძლება თავისუფლად დაფიქსიროთ. მსაჯები კი დამოკიდებული. ბრავო დაბა. ჩემი აზრით მაინც მე ისე ვფიქრობ რომ ალბათ ირანელს მიცემენ. რადგან დარტყმების მხრივ. დარტყმების სერია უფრო მეტი ჰქონდა. გავიგე პარტერი, მაგრამ პარტერში სამჯერ გავფხილა არბიტრმა რომ უფრო მეტად რეაქტიურა, რა და არ გაუკეთებია. შემატივა ხუთა ვაკორო ანუ ადრე უფრო მაინც ჭიდაობას უფრო მეტი ყურადღება ექცეოდა მაგრამ მერე მიხვდა ყველა ალბათ რომ ეს არის შერეული ორთაბძოლები და ბძოლა უნდა შეაფასო დარტყმა უნდა შეაფასო ზიანი უნდა შეაფასო და შენ რაცა უნდა იჭიდაო მარტო ჭიდაობა და კონტროლი აჯების გადაწყვეტილები მეوندელი მეოთხე ბრძოლის გამარჯვებული შენ გადაიყვანე მთელი რაუნდი რო გეჭირო და ხმოდან გირწყას ხო კაცმა ორი ხმა ერთის წინააღმდეგ და გამარჯვებულად ვაცხადებთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში ამირ ჰუსეინ აღაჯან ხასაბი. ბრავო ირანელ, 3 რაუნდი იჩხუბეს, დაძაბული დაპირისპირება და პირველი გამარჯვება. გამოწევა, როგორც ჩანს. აიღე მიკროფონი.
და ჩვენს გამარჯვებულს საკმაოდ საინტერესო რამე ხდება. ძვირფასო მეგობრებო, შოთა ბეთლემიზი ავიდა. აბა სალამ გორმო. არ ზადავ. ხო ბაბა მკელდენ იოცე. მოზანდრონის ხო. იმორდამან. დაგდიმე 20 დაზია. 20. აჩვარე ბაბაჯანი. ა მე მზათვა შემდეგ ბრძოლაზე მას შევხვდი. თუ არ ითანახმა რა თქმა უნდა. აი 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 შემდეგი ბრძოლისთვის უკვე რა ვხედავ. შოთა ბეთლემიზე ყოჩა. ყოჩა შოთა ბეთლემიზე. გამოიწვია. შოთა შოთა. გამოიწვია და მიიღო კიდევაც. აა როგორ ხედავთ ამ ოქტაგონზე დანონს და დიდი დაპირისპირება. შოთა ბეთლემიზის გამოწვევა მიღებულია ირანელი სპორტსმენის მხრიდან და ძალიან მაგარ ორთაბძოლას პირდებიან ისინი სამომავლოდ. აპლოდისმენტები ამ ამბავს. ახლა კი მეხუთე ბრძოლის ჯერი მოსულა. გადავდივართ main card-ის დაპირისპირებებზე. ეს კი უკვე არის დღევანდელი საღამოს კულმინაციის დასაწყისი. წარმოგიდგენთ სუპერ მსუბუქი წონითი კატეგორიის მებრძოლებს. ვურჯი კუთხე. ვარშამ გევორგიანი. კიდევ ერთი ჩხუბი გველოდება. ვარშამ გეორგიანი ძალიან გამოცდილი მებრძოლია და გოჩა შაინიძეს მძიმე დაპირისპირება ელის. მას 17 ბრძოლიდან 11 მოგება და 6 მარცხი აქვს. ვარშამს აქამდე ერთ ქართულ მებრძოლთან უჩხუბია და ეს იყო კოტე ჯანგავაძე, რომელსაც მოუგო ვარშამ გეორგიანმა. რაცა ეხება შაინიძეს, როგორც აღნიშნეთ, ის GF-ის ამომავალი ვარსკვლავია და ზედზედ 3 ბრძოლა აქვს მოგებული ამ ორგანიზაციაში. ვარშამ გეორგიანი საკმაოდ ცხვილი ორგანიზაციებში აქვს მაგზოლები ჩატარებული. ვახო დავამატებ, ძალიან გამოცდილი სპორტსმენია, ძალიან დიდი ხანია ოქტაგონზეა და გოჩა შაინძეს მოუწევს ძალიან რთული ამოცანის შესრულება, ესე ვიტყოდი. და ვფიქრობ, რომ საკმაოდ დაძაბული ბრძოლა იქნება. ხოლო მისი მეტოქე წითელ კუთხეში. გოჩა შაინიძე. Yeah.
ტურნირზე ბათუმის საბრძოლო აკადემიის მებრძოლია, სპორტსმენია. ქუჩაკორიძე გახლავთ მისი კუთხის წარმომადგენელი. როგორც აღნიშნეთ, გოჩას 3-დან 3 ბრძოლა აქვს GFC-ზე მოგებული და დღეს მეოთხე დაპირისპირების მოგებასაც ეცდება ქართველი მებრძოლი. ნახოთ რა გამოუვა. ნახოთ იმედია. მეტოქე საკმაოდ ძლიერია, როგორც აღნიშნეთ ვარშამ გეორგიანს 11 მოგება 6 მარცხი. პიტბულია მისი მეტსახელი. GFC 13-ზე უჩხუბია ვარშამ გეორგიანს, მაგრამ აი ბოლო ბრძოლები წაგებული აქვს. ხოლო სამი ბრძოლა ზედიზე. Mix Fight-ზე, სომხეთის საბრძოლო ჩემპიონატზე გამოცდილება ნამდვილად აქვს. ნახოთ შაინიძე როგორ იჩხუბებს. შაინიძე შეუძლია ხოლმე ესე რთული ბრძოლებიდან თავის დაძრენა, სიტუაციის გამოსწორება. მას უკვე ერთ სომეხ მებრძოლთან გამარჯვება. აი გავიგოთ უფრო მეტ მებრძოლის შესახებ, რომელიც ბურჯ კუთხეშია გამწესებული. ასაკი 28 წლის, წონა 61.2 კილოგრამი, სიმაღლე 64 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი 11 მოგება და 6 მარცხი. წარმოადგენს სომხეთის MMA-ის ფედერაციას. ეჩმიაძინი, სომხეთი, ვარშამ გევორგიანი. ვარშამ გევორგიანი, როგორც აღნიშნეთ, ჩესტი აიღო გევორგიანმა. ხოლო მისი მეტოქე მებრძოლი წითელ კუთხეში, ასაკი 21 წლის, წონა 61.2 კილოგრამი, სიმაღლე 77 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი 3 მოგება და არც ერთი მარცხი. წარმოადგენს ბათუმის საბრძოლო აკადემიას მებრძოლი საქართველოდან, გოჩა შაინიძე. გოჩა შაინიძე, ნახოთ აბა როგორი დაწენილია გოჩა შაინიძე. რეფერი ოქტაგონი გუსტავ ბაირამოვს ადვილად და საკმაოდ დაძაბული პირველი რაუნდი. ყველა ვარიანტში გოჩას თავარი მიზანი უნდა იყოს ზედიზედ მეოთხე გამარჯვების მოპოვება დღევანდელ თავის კარიერაში და დღეს რა თქმა უნდა მოგება ვარშამ გეორგიანთან. გეორგიანზე ვისაუბრეთ, რომ საკმაოდ გამოცდილია, 17 ბრძოლას რო ჩაატარებს, უყველა რო წააგო გამოცდილებას მაინც დააგროვებდა. ურეაქციოთ, უემოციოთ. ნახოთ როგორი ჭიდაობაც ალბათ უფრო გაუჭირდება გოჩას, იმიტომ რომ დაბალია გეორგიანი, კარგად მოარტყა ახლა ფეხი. ესეც კარგი გაცვლა იყო, გოჩამაც კარგად დაარტყა ფეხში. კიდევ ერთი დარტყმა. მოარტყა კიდე გოჩამ. ოო, აი ეს კარგი იყო შაინიძის ეს დარტყმა უკვე. კიდევ ერთი წვლილობა აქვს უკვე. აი ახლა შევიდა. ძალიან ძლიერია ფიზიკურად ესე გეორგიანი. ეს ხელები საკმაოდ დაკუთულია. აიყვანა, ისერი დაუტოვა, მაგრამ ვერ აქვს მაინც კარგად ისე აღებული, როგორც საჭიროა. შაინიძე ისეთ სიტუაციებიდან გამოძრალა, გვახსოვს შენ აღნიშნე ის სომეხ მებრძოლთან ჩხუბი და აღჩობდა, გვახსოვს სომეხი მეტოქე და მე აწია და რა ვიცი 4-ჯერ 5-ჯერ დაატყვინა თავი ოქტაგონზე. ეს კარგია, კარგია, კარგია და გააგრძელეს. არ უნდა იჩქაროს უბრალოდ, არ გააჩერებს, არ გააჩერებს ესე მსაჯი. არ უნდა იჩქაროს. აი ესე. აი ეს უნდა გამოიყენოს ეს პარტერში ყოფნა შაინიძე მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს ვარშემ გეორგიანთან. თავის დარტყმების სერია რამდენჯერმე შესთავაზოს. იდაყვით, მუშტით, მაქსიმალურად უნდა იმუშაოს. ხვიჩაქორიძე აძლევს მითითებებს, არსად არ ეჩქარება გოჩა შაინიძეს, ნელა წყნარად კონტროლით უნდა წაიყვანოს ბრძოლა. შეცდომებს თავისი დაუშვებს გეორგიანი, იმიტომ რომ ეხლა მასა აქვს საფიქრალი, როგორ გამოძვრის ამ რთული სიტუაციიდან. გოჩას უბრალოდ უნდა ეჭიროს კონტროლი არ დაკარგოს და ეს დარტყმები გააგრძელოს. ძალიან კარგად გაუთიშა ხელი. აი აქ შეიძლება ფინიში უკვე. ეს და ახლა უკვე ეს სიტუაციაშია. გეორგიანი თუ მდგომარეობაშია და დარტყმები უნდა გააგრძელდეს. დარტყმები და კისრის აღებას შეეცდება ალბათ
ესე კარგად მუშაობს გოჩა. ვეღარ იცავს აქ ხელიც მოკიდა. კარგად აქ ხელი გათიშული, შეუძლია აქ ხელი ამოუყაროს მეორე მხარეს. ესე უნდა იმ უნდა იმუშა. ავიდა, ავიდა კიდე. ჩობაზე წავიდა თვითონ. არა გაუშვა ისე. ხელი მოკიდა აქ. ირანე სომეხმა სპორტმენმა ვარშამ გეორგიანმა. გაშალა, აი კარგი, კარგად მუშაობს, ძალიან კარგად მუშაობს შაინძე. უშეცდომოდ ფაქტიურად. არ უნდა იჩქაროს, არ უნდა იჩქაროს წნარად, წნარად. აი ეს დარტყმები იდაყვით მერე მუშტით. აი ფიზიკურად მაინც ძლიერია გეორგიანი და არაძლებს იმდენად მაინც საშუალებას. შაინძე კარგად მუშაობს, მაგრამ სიმშვიდე უნდა შეინარჩუნოს, არ უნდა იჩქაროს. ფინიში არ უნდა იჩქაროს. ნო ამის დრო და ის წერტილი სადაც მერე გაარღოს მეტოქეს სტარტმები. ის გასაღებს კი ბატონო, გეთახმები ვაკო. აი ხა აი შენიურად მუშაობს. აქ არაფერი არაა საჭირო. უძლებს უბრალოდ გეორგიანი ამ ყველაფერს. უბრალოდ უძლებს მეტი არაფერი. არა არა არა. არ უნდა ეჩქარა, არ უნდა ეჩქარა. აი ხა შეიძლება დაუტრიალდეს, არ მიცეს საშუალება. თახშობა ძალიან ეჩქარა ამბავი იქნება და ეჩქარა და გეორგიანი არ არის ის სპორტმენი, რომელიც დახშობაც ესე ადვილია თავში თვისაუბრეთ, რომ ძალიან გამოცდილი სპორტმენია. ეს კისერი საკმაოდ დიდი აქვს. მოკლეც არის. აი ეხლა კარგათაუ ძალიან კარგათაუ. აბა ნახოთ და ეს შეიძლება დანებდა. ბრავო! ბრავო გოჩა. ბრავო შაინიძეს. აი ესე. ბრავო შაინიძეს. 4-0-ზე მიშა. ნამდვილად არის ეს ბიჭი. ძალიან მაგარი ბიჭია, ძალიან მაგარი ბიჭია. აუვალი ვარსკვლავი GFC-ს. 4-0-ზე გოჩა შაინიძის მორიგი გამარჯობა. და როგორც აღვნიშნეთ, ბათუმის საბრძოლო აკადემია ძალიან კარგად იწყებს დღეს გამოსვლას. მიულოცავთ ბათუმის საბრძოლო აკადემიას ქუჩა გორიძეს. ასევე უნდა ვახსენოთ აუცილებლად ლაშა პარამიძე, ამ კლუბის დამაარსებელი, ფუძემდებელი და ყველაფერი კარგი საქმეების გამკეთებელი ადამიანი, რასაც ბიჭებისთვის აკეთებს ეს კაცი. შაინიძეს 4-0-ზე მე-5 ბრძოლის სუპერ მსუბუქი ზონითი კატეგორიის გამარჯვებული და მახშობელა ილეთიტის ნახავთ მე ბრძოლი წითელ კუთხეში გოჩა შაინიძე. და გოჩა ახლა თქვენ მოგმართავთ სიტყვით. გოჩა მეოთხე ბრძოლა და არც ერთი მარცხი გილოცა. ეს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ყველა სპონსორს მოვიდა. გურჩი მარტივობს. მადლობა გიორგი ტაბულაშვილს, ლაშა ბარამიძეს, ხუჩა ქორიძეს და მთელ ჩემ გუნდს, რომელიც დღეს აქ არის. ზოგი კი თავით ვიყურებს ეკრანებიდან. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ზედიზედ 4 ჩხუბია უკვე მე ამ ორგანიზაციაში მოვიდე. თან ისე რომ 3 პირველ რაუნდში. ამიტომაც ვფიქრობ იმსახურებ თამას ამ ორგანიზაციისთვის და როგორც ვიცი 19 აგვისტოს ბათუმში ტარდება ივენთი და ჩემს ქალაქში ჩემს გულშემატკივრებთან ერთად დიდი სურვილი ექნება თუ ვიბრძოლებ ქამრისთვის. დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ. ასე რომ განაცხადი გაკეთებულია გოჩა შაინიძე სურს ქამრისთვის ბრძოლა და უფასოდ მას. ბატონო გიორგი თავის საყვარელ ქალაქში ბათუმში. რასაც ნახოთ მიიღებს თუ არა უკვე ეს გამოჩნდება აგვისტოში და მანამდე უფრო ცოტა დაარონდება ეს ყველაფერი. რომელიც საშუალო ტონით კატეგორიაში გამოიმართა. აკადემიას ეს გამარჯვება გურჯი კუთხე კიდევ ერთხელ გამოვა ოქტომბერში. ალირეზა აბასი.
მორიგი ბრძოლის დროც მოვიდა. Ali Reza Abbasi, Tornike Gigauri. Gigauris da Shainidzis kariera ertnaira daiqo GFC-shi. Ჩვენ ერთად მიყვოდა ბათუმში ჯერ კიდევ მასში რეპორტაჟი, როცა გიგაურმა ფექსზე მდგომა დაახრჩო მეტოქე, რაც ძალიან დიდი შეთობაა. Და ნახოთ დღეს როგორი ჭკოებს გიგაური, რომელიც მასი პროფესიონალური კარიერაც GFC-ში დაიწყო და სამოყვარულოდ ვაკო დავამატებს Young Warriors-ში კი მათ. Როგორც ახლაც იმართება Young Warriors-ის უცოტა ხანში. იმართება მათ სამოყვარულოდ აქ დაიწყეს პროფესიონალურად და GFC-მ მასე როგორც GFC-ის გაზრდილი სპორტსმენები არიან გიორგი კაბულაშვილის მათთვის ყველაფერს აკეთებს, არა მარტო მათთვის უამრავი ქართველი მებრძოლი გაიზარდა რეკორდები. ახლა კი წითელი კუთხე. ნამდვილად და თორნიკე გიგაური ყველაფერს ყველაფერს მათ თორნიკე გიგაური გამოვა ოქტაგონზე. ახლა კი ვნახოთ თორნიკე გიგაური. Ბრძოლა სამივე პირველ რაუნდში, სამივე ფინიში. პირწმინდა თანადგურებს გიგაური თავის მოწინააღმდეგეებს. კი და წარმოიდგინე, ესე იგი, სულ სამჯერ ხომიჩყოდა სამი ბრძოლის მოსაგებად. სამი ბრძოლის მოსაგებად დაჭირდა 3 წუთი და 37 წამი. 3 წუთი და 37 წამი. საშუალოდ წუთსა და 12 წამს ანდომებს გიგაური იმას, რომ ბრძოლა მოიგოს. აბსოლუტური სიგიზეა. ასეთი შედეგის დაფიქსირება თორნიკე გიგაურისგან. რაც შეეხება ალირეზა აბასის, ნახოთ როგორი ასპარეზებს ირანელი. გიგაურს აქვს აი ეს რაღაც ქარიზმა, მუხტი, რითი შეუძლია მეტოქე ოქტაგონზე შესვლამდე დაანგრიოს. იგი აწონვებზე, როცა ერთმანეთის პირისპირ დგებიან. ეს მუხტი ნამდვილად იგრძნობა ამ ბიჭისგან და როგორც აღვნიშნეთ, ისიც ერთ-ერთი ისეთი მებრძოლია, რომელსაც სამომავლოდ უნდა ველოდოთ ძალიან დიდ ორგანიზაციაში. გეთვით იმას, მეგობრებო, რომ თორნიკე გიგაური კლავჭიჩი არის 7 გზის ევროპის ჩემპიონი და 3 გზის მსოფლიოს იგი. კიდევ უფრო მეტ. ამის შემდეგ მოვიდა MMA-ში, ჩაერთო ოჯიშის კლავჭიდის გუნდის. რეალურად ასე იწყება ხოლმე ისტორიები და აქ მოსვლა მარტივი არ არის. 9.9000 კილოგრამი. სიმაღლე 186 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი. ერთი მოგება და არც ერთი მარცხი. კლუბი ალი თიმს. სანჯანი. ირანი. ალირეზა აბასი. 4-0-ზე შეუძლია. უბრალოდ აი მაქსოს ერთ-ერთი ჩხუბი იყო, როცა ძალიან აგრესიულად დაიწყო თორნიკე. აი ფიქრობდი რომ აი ახლა რა გასწორდა, კარგი დარტყმა მიიღო. ზონა 83.9 კილოგრამი. სიმაღლე 187 სანტიმეტრი. სამი მოგება და არც ერთი მარტი. გურამ ფაით კლუბ თბილისი საქართველო. ამაურით, ამაურით თორნიკე ხარ გიგაური. ძალიან კარგი, ძალიან კარგი გამოჩნდა როგორიც ეცხლიდა ათო. ძალიან კარგი ნახოთ მარკო პრუსონ. თორნიკე როგორი ჩხუბებს გიგაურს, როგორც აღვნიშნეთ ძალიან დიდი მუხტი აქვს და მაშინვე ეცდება მეტოქის განადგურებას და დამარცხებას. ფერფერინგზე მარკო პრუსონი პირველი რაუნდი. ნახოთ, დაიწყო პირველი რაუნდი ირანელი ალირეზა აბასის წინააღმდეგ. უკან მოძრაობს ირანელი. თან სიმაღლეც ძალიან დიდი უპირატესობა ამ წონაში. ცოტა შეშინებული 7 სანტიმეტრია. ხო, ცოტა უფრთხის, მაგრამ ასეც უნდა იყოს რეალურად გიგაურისნაირ აგრესიულ მეტოქესთან. ჯერ დაზურვა უნდა დაიწყო. რაულ თუთარაულის მითებაც გავიგეთ. ფეხში შესვლა სადაა ირანელმა? შორიდან შევიდა თან საკმაოდ. ო, კარგი დასაწყისი იყო, მაგრამ აი ეს არ უნდა გავეკეთებინა, მე მგონი ირანელს.
იმიტომ რომ გიგაურმა იცის როგორ დაიჭიროს. თავი შემოუვაროს და მე რო უკვე გოლი გაიგუდება. არა, აი აქედან რო ვითო? კი, გაიგუდება, ირანის დაგუდოს. Браво, карга, ძალიან კარგი კონტროლი აქვს. როდის დალებდება ერთადერთი ეს არის გასაკვირი და აბასი. დროის საკითხი. დალებდა, დალებდა. Браво! დროის საკითხი. ისე დაამატო, რამდენი წამი გამოვიდა? მე მგონი 52 წამი გამოვიდა, ხო? ნაკლები დრო მგონი. გამოდის რა, თორნიკე გიგაურს 4 ბრძოლა მოგებული აქვს 4 წუთსა და 29 წამში. საშუალო გაიუმჯობესა. კიდევ ერთი. Браво, Торнике Гигаурс შესანიშნავი იყო და ეს იყო ირანელი ალირეზა აბასის შეცდომა, როცა გადაწყდა ფეხში შესვლა. სადა ჩაინიძემ მოიწოვა გამარჯვე ჩხუბი. გიგაური არის თქვის აბასის, ხო? მაგრამ გიგაურმა რა არის, ალბათ ერთი 5 წუთი მაინც ხონდა გაატარო ოქტაგონზე, ერთი სრული რაუნდი ჯამში. გოჩამა ცოტა იჩქარა, იმიტომ რომ ესენი ჯერ ანუ ახლა დაიწყეს მას კარიერა, არა საჩქარო. ხამარი ყოველთვის ექნება. ნაბინა ძალიან მალე პირველი რაუნდში. გამარჯვება მოახერხა ქართველმა მებრძოლმა. წითელი კუთხე Торнике Гигаури. Торнике, ხო ოქტაგონზე და სიტყვით მიმართე შენს გულშემატკივარს. ამ აურით, Торнике, გიგაური, ამ აურით მოიგე ეგრევე, გილოცა. გამარჯობათ ყველას. მადლობას გიხდით მოგზაურებისთვის. ყველას ჩვენი გამხნევებისთვის მადლობა. გიო, სათხარ. კაბულა შვილს და ჩემს ოჯახს რა, ჩემს საქართველოს, სულ ყველა ჩემი ოჯახი ხარ და გენაცვალეთ გურში. და საზღურებს იქით მალე გავარ და ვიტყვი ჩვენ სათქმელს აუცილებლად. გენაცვალეთ ყველას, მიყვარხართ. Торнике, რა იქნება შემდეგში? რას პირდები შენ გულშემატკივარს და რა მიზანს უსახავ შენს თავს? რა ვიცი, მაქსიმუმი ამაზე უკეთესი. ვიშრომებ, ვიწვალებ, გავიზრდებით. უფრო მეც დავტოპს, დავგრითობს და უფრო მეც ხარს მოგნიჭებ. წარმატებები Торникес. ჩვენ კი არ გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ კიდევ უფრო მეტი ემოცია. კიდევ უფრო მეტი მუხტი. კიდევ უფრო მეტი სანახაობა. დღეს აი აქ KFC 20. აქ ცეცხლი დაინთება ახლა ოქტაგონში. როგორ შეკვირდა რუსთან ბოლკოვა? ახლა კი მეშვიდე ბრძოლა. უმსუბუქესი წონითი კატეგორია. ბურჯი კუთხე. ნარე. გალტი ანი. ო, აი ეს არის ძალიან საინტერესო დაპირისპირება. ჯერა, რა თქმა უნდა, რუსლანმაც რუსანი დაპირდა. რუსლანმა ერთ-ერთი ბრძოლა მეტოქესთან ქონდა და მაშინ თქვა, რომ ესე მეგონა, რომ ჯოჯოხეთთან დაუბრუნდიო. პირველად როცა წავედი ნოკდაუნში, ვიფიქრე, რომ ყველაფერი მთავრდებოდა, მაგრამ ვიტყვი, რომ ჯოჯოხეთთან დაუბრუნება შეხედარებდი ამასო და ძალიან კარგი ბიჭია რუსლანი და ნახავ. ავდივარ სომხურ აზერბაიჯანული დაპირისპირება GFC-ს ოქტაგონზე. ძალიან საინტერესოა. ნარეკ გალსტიანი ზაფარ აბდურაჰმანოვის წინააღმდეგ. მაგარი ჩხუბი უნდა იყოს. ამასობაში გეტყვით, რომ ევროპოპის YouTube-ის არქი უნდა გამოიწეროთ, არ დაგაუწყდეთ ლაივები. სწორედ ამარხზე გადის, საინტერესო მონაკვეთები ბრძოლებიდან სწორედ ამარხზე იტვირთება და რა თქმა უნდა, უამრავი საინტერესო კონტენტი შეგხვდებათ გარდა MMA-ისა. სპორტის მოყვარულებისთვის არის იდეალური პლატფორმა. წაიკითხეთ ევროპოპჯიზე სიახლეები და რა თქმა უნდა ევროპოპის YouTube-ის არხზე უყურეთ ძალიან მაგარ ლაივებს და არა მარტო ლაივებს, ვიდეოებს. ხო,
Ama ძალიან ბევრი ცნობილი სპორტსმენი, რომელიც უკვე აქ საქართველოს ცხოვრობდა, ესწრება ამ დაპირისპირებებს. სოფია ბაღიშვილი არის აქ, რომელმაც GFC-ში გაითქვა, ჩუბის გაითქვა სახელი და შემდგომ უკვე გვახსოვს პოლონეთში ჩავიდა და პირველი უბრძოლა მაგას მოიგო. იტალი კუთხე. უსმინოთ გეგის ჯერ. ზაფარ აბდურაჰმანოვი. აღნიშნა კიდეც სოფომ და სოციალურ სეტებში გამოაქვეყნა განცხადება, რომ რთულია ორი ბრძოლის წაგება, მაგრამ პირდებით რომ დაუბრუნდებიო. აქ მე მგონი ჯერ არ ჩამოსულან, მაგრამ რამდენიმე დღის წინ ქონდათ ბრძოლა. თუ არ ვწდები ჩვენს ქართულ მებრძოლებს და ციფრაური ბიზნესა გამოაშე და რამდენიმე ისეთი მებრძოლი კიდევ, რომლებსაც თავის დროს ძალიან დიდ წარმატებებს მიუღწევთ. ლევა ჩოხელია კიდევ აქ ფელატორში, ეხლა მოიგო ჩხუბი, მიულოცოთ მასაც, რა თქმა უნდა, გამარჯობა. მესამე გამარჯობა იყო ფელატორში და საჭირო იყო, რომელიც დაბიჯ განვითარდა და დღეს უკვე საკმაოდ შედეგიანია ისეთ ორგანიზაციაში, როგორიც არის ფელატორი. რა ჩვენ აღნიშნეთ, მიშა, თაობა ძალიან კარგი მოდის და ამ თაობას ჩვენ ვიხილავთ. მე აქვე ვიტყვი იმასაც, რომ მიშა მესის მოგესალმებით, ყავს თავისი კლუბი მეცამეტე ლეგიონი, თვითონ ნამდვილად ვერ ლაპარაკებს, მაგრამ მე ვიტყვი ნამდვილად, რომ ძალიან კარგი და წარმატებული სერია ჰქონდათ ამ ბიჭებს საქართველოს ჩემპიონატზე ახალგაზრდულში, სადაც 8 მებრძოლმა მოახერხა შედეგის დაფიქსირება, ბრინჯაო, ვერცხლი, ოქრო და ძალიან კარგი მებრძოლები იზრდებიან ახალციხეში და წარმატება უსურვოთ, იმიტომ რომ ბევრი კარგი ბიჭი გამოჩნდა და იმედია ასეც გაგრძელდება. იური ბერიძე იმედია მალე მოახერხებს რეაბილიტაციას და დაუბრუნდება ოქტაგონს და დღეს იურის, ასე ვთქვათ, მარცხის გამო რევანში უნდა აიღოს აუცილებლად რუსლან ბოლქვაძემ არმენ ოჰანიანთან. კი, იური ბერიძე ვიტყვი იმას ვაკო, რომ როგორც გოჩა შაინიძე, თომიკე გიგაური, ეგრე არის იური ბერიძე, ახლა კი მე დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯვება მოიპოვა თავის გამოსtil მებრძოლთან. ერთად ნახავთ უშეღავათო ბრძოლას. ეს არის GFC-ის ისტორიაში უპრეცედენტო მოვლენა. და ვინიც შეიძლება არა მხოლოდ GFC-ის ისტორია, რომელსაც შეუძლებს ორგანიზაციაში ჩხუბი. ამ ოქტაგონს თითოეული ჩვენთაგანი გავხდებით მომწრენი ისეთი დაპირისპირების, რომელიც შეიძლება არასოდეს დაგვავიწყდეს. პირველად უცხოელი სპორტსმენები ერთმანეთის პირისპირ ქართულ ოქტაგონზე და თან რომელი ქვეყნებიდან, ეს არის სომხურ აზერბაიჯანული დაპირისპირება. ახლა კი უფრო მეტი ინფორმაცია მებრძოლის შესახებ, რომელიც ურჩკუთხეშია განთავსებული. ასაკი 23 წლის, წონა 56.7 კილოგრამი, სიმაღლე 168 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, ერთი მოგება და ერთი მარცხი, წარმოადგენს სომხეთის MMA-ის ფედერაციას. ნარეკ გალტიანი. ხოლო წითელ კუთხეში ასაკი 22 წლის, წონა 56.7 კილოგრამი, სიმაღლე 178 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, ორი მოგება და არც ერთი მარცხი, წარმოადგენს ასეთ ფაით კლუბს ბაქო, აზერბაიჯანი, ზაფარ აბდურაჰმანოვი. ხმაც კი წამივიდა, აბდურაჰმანოვი. ხარჯება გეგი და ძალიან რეფერი რინგს სკოტ მანჰარ ამერიკის შეერთებული შტატები პირველი რაუნდის აქ მგონია რომ დანებება არ იქნება აქ იქნება სასწაული რაღაცები მოხდება ალბათ ჩვეულებრივი სიგიჟე ოქტაგონზე სიგიჟე ნამდვილი სიგიჟე დარტყმების სერიები გაიცვლება დანდობა არ იქნება ნარე გასტიანი ზაფარ აბდურაჰმანოვის წინააღმდეგ გასტიანი არის საკმაოდ კარგი გრეპლერი სხვადასხვა გასტიანს მოუგო ბექა გოგალაძემ და აბდურაჰმანოვს ეფექტური მებრძოლია იმიტომ რომ სამი ბრძოლიდან ორი ვადაზე ადრე აქვს დასრულებული ორივე მოგება და მხოლოდ ერთხელ დამარცხდა ზაფარი. ჯერჯერობით დაზორვა მიმდინარეობს, არაფერი ისეთი განსაკუთრებული, ეს ფეხი კარგი იყო ზაფარის. გომის სტილი აქვს მაინც.
აქ ნახავთ ახლა გონს და რეპლიკს ვიხილავ. მცდელობა იყო. აი ნარექსაც ჭირდებოდა ეს არის. ფეხის აღება მოახერხა, გადატრიალდა და აა ზაფარი ძალიან მაგრად ურტყავს. აგრესიულად. კი. სასაულად არის მომზადებული აბდურაჰმანოვი, თუმცა ჯერ დავაოდოთ მოვლენების გამოთვლას. არაფუტარ ჩამოუვარდება ჯერჯერობით პარტერში და ნახე ეძებს. ეძებს ადგილს მოულობს. ეძებს საიდან დაარტყას. ძალიან კარგია ჯერჯერობით აბდურაჰმანოვი აი ამ საწყისი ერთი წუთის განმავლობაში. ესე ადვილად მაინც არა ძალიან დათმო ნარე გალსტიანმა უნდა გადატრიალდეს წარბი ხوار გაუსხდა შეიძლება წარბი გაუსხდა ის რას თქვი სისხლი დანდობა არ არის ჯერჯერობით უკან მომარტა კეფაში მოხდა კეფაში მოხდა როგორი გამწარებული ო ზაფარ აბდურაჰმანოვი ნარე გასტიან ჯერჯერობით ვერ დგება ხელი აქ აფარებული კეფაზე საჯმა გაფრთხილება მოიცა წრთნელებს რომ გაჩუმდითო მოიხსნება ალბათ თუ ილაპარაკებს კიდე სამორო საკმაოდ გამოსაჯებზე უნდა ვისაუბროთ საკმაოდ გამოცდილი მსაჯები არიან ორივე ამერიკელის და ჰოლანდიელის მარკო პროვესის აქ ძალიან დიდ ორგანიზაციებში ნამსაჯი მათ ხუთი თითივითი ციან სად როგორ არ და ნარეკი ჯერჯერობით ვერ ახერხებს როგორც ჩანს მართლა ძალიან ძლიერად მოხდა აი აკრძალული დარტყმის დროს და რა გამოსავალი შეიძლება იყოს ახლა ექიმის დახმარებაა საჭირო თუ ვერ გააგზელა სავარაუდოდ არალეგალური დარტყმისთვის ალბათ ну გამეორების საშუალო. დროს ჩაუტავენ ამ დროს 5 წუთი ეძლევა მებრძოლს. რო გონზე მოვიდეს. გამოვიდეს გომარეობიდან. იცი რა არის, აბდურაჰმანოვმა ძალიან კარგად დაიწყო მიშა. და ამან დაიშვა ესეც შეცდომა. იჩქა რა. ამან დაიშვა ესეც შეცდომა. წაკვართვა რა. მე უფრო მინდოდა ამ ბრძოლის ხილვა კიდე უფრო საინტერესო, უფრო საინტერესო არ იმართებოდა ვფიქრობდი ესეთ გასასრული არ მინდა ამ გოლის დაბრუნება. ან შეიძლება არ შემდგარაც გამოაცხადონ არ ვიცი საჯები რას გადაწყვეტენ. ფაქტია რომ ვერა გძლებს გასტიანი. შედა ბრძოლა. ნახოთ აზერბაიჯანელი აღნიშნავს მაგრამ ნახოთ რა მოხდა. ო ეს ნამდვილად კარგი იყო ისეთი ნახტომი შეასრულა რეისორებს თქო თუ იქნება საშუალება ამ ნახტომის გამეორების ამ მეტი ესე ჩხუმში განსაკუთრებული არაფერი მომხდარა რა დაკნები კი იყო აბდურაჰმანოვის მაგრამ აი გეგისეუნევა მსაჯირო ალბათ არ შემდგარად დასახელდება ეს ხოლმე აბდურაჰმანოვ ძალიან კი უხარია, მაგრამ ნახოთ აბა რას გადაწყვეტს. აბა ნახოთ გამეორებაზე. არა, ხდებოდა. არა, რამდენი მოხდა თან უკლიდან დაამბეო. ძალიან ბევრი დაარტყა. კი, ძალიან ბევრი დაარტყა უკლიდან. აი, აქ იყო, როცა მოხდა კეფაში აბდურაჰმანოვისგან. ისე ამორებით უყურებს ზაფარ აბდურაჰმანოვი თავის ჭუბს. შეიძლება ახლა საერთოდ გამარჯვებას მეც მიცენ იმიტომ რომ აქ კუთხე ძალიან აქტიურობს რაღაცა პრეტენზიებით არის და ნუ აქ საჯებთან ჩვენ ორგანიზაცია არაფერში არ ერევა უცხოელი მსაჯები არიან და თვითონ წეთავენ ყველაფერს ვერანაირ გადაწყვეტილებაში ვერავინ ვერ ჩაერევა ნახოთ აბა ძალიან გაგვიგზელდა. ესე იგი, მეგობრებო, ესეთი შემთხვევა გამოვლინდა ჩვენს ოქტაგონზე, რომ
არიყო სწორი თამაშის წესებით მოპოვებული შედეგი, როგორც თავარი არბიტრი აჩვენებს შესაბამისად აზერბაიჯანელს სპორტსმენს მიანიჭეს დისკვალიფიკაცია და გამარჯვებული გახდა მებრძოლი ურჩკუთხეში ნარე გალტიანი. Somex misses გამარჯვება. რატო უხარიათ ვერ მოხდა? Ну, вера ухстес карга азербайджанელებს. Вот გამარჯვების ყურვილი ორივე მეტოქეს ნამდვილად ეთხოვოდა როგორც სახეზე ასევე მათ მოქმედებებს. მოიყვანენ ახლა ნარე გალსტიანს. ალბათ ხელს აუწევენ არალეგალური დარტყმის გამო. უხარია სომ აზერბაიჯანელს, მაგრამ ვერ გაიგო რა ხდება ახლა სამწუხაროდ დამწუხდება. არ შედის, არ შედის. არ შევა ოქტაგონზე. არ შედის. და გამარჯვებული ნარეკ ნალტიანი ოქტაგონზე. საკუთარი ქვეყნის დროშით. ხალხ მიულოცოთ. ისე ეს მაგათ ვიღაცისთვის ერთხად და მე გამარჯვება სხვას დარჩენოდა. რა თქმა უნდა არალეგალური დარტყმა იყო, მაგრამ მანამდე ის დარტყმა რომ არ გაეტარებინა აბდურაჰმანოვმა მაგრაცემა აღიაროთ. მაგრაცემა, მაგრამ ვაკო რა არის ისე. და ამასობაში მე რუებძოლის დროც მოსულა. აი გვერდიდან რომ დაერტყა შეიძლება ესეთ მდგომარეობაში არ ჩავალენ. მე ბძოლი ურჩკუთხე. ის უკან ზოგადად დარტყმა. ენტონი ზაიდანი. ჯიესიზე ევროპის ჩემპიონატზე ვიმსაჯე გამაცვლებით სოფლიო ორგანიზაცია და წესების დარღვევა, წესების დარღვევა სპორტსმენის ჯანმრთელობაში საკმაოდ ძიმე შედეგებს იწვევს და ეფის უკან დარტყმით შეიძლება სპორტსმენს თავში სისხლი ჩაექცეს და ფატალური შედეგი მივიღოთ და აი ამიტომ არის ძალიან გამკაცრებული, რომ მაგრამ მანამდე ყოველთვის მსაჯები უხსნიან წესებს. ყველა პროფესიონალ სპორტსმენმა იცის წესები. ამ წესს დაარღვევს, აი რა შედეგიც მოხდება, ყველამ კარგად დაინახა. ჩეხება აი ამ ბრძოლას. ეს არის რიგით მეორე ბრძოლა. ძალიან კარგი ბიჭი, კიდევ ერთი 2-2-დან ზურაბ ფირცხელიანი გამოვა ოქტაგონზე და სერიოზული მეტოქე წყავს ლიბანელ ენტონი ზაიდანს. საქართველოსი წაუგებელ სერიით ჩამოსვლა მოუწია სამ მოგებას. ის მოწინააღმდეგე ტიტელ კუთხეში. ზურაბ ფირცხელიანი, რომელსაც GFC-ში წაუგებელი სერია აქვს და ეცდება მორიგი ბრძოლა მოიგოს. ფირცხელიანი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, როგორც აღნიშნეთ, გიგა არის კუღავაშვილი მისი კუთხე. რა შეეხება ენტონი ზაიდანს, მას ორგანიზაცია ბრეივშიც უჩხუბია და მეორე რაუნდში მეტოქე ნოკაუტში გაუშვა.
შესაბამისად ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები დღევანდელ დაპირისპირებაში. ფირცხელიანს აქვს ნამდვილად იმის შანსი, რომ კიდევ ერთი გამარჯობა იზაიმოს კარიერაში მეხუთე და ამისთვის მაქსიმუმს გააკეთებს. ეტონი ზაიდანი კი სამი მოგებით იწონებს თავს. არ იქნება მარტივი მასთან გამარჯვების მოპოვება. ნახოთ, საკმაოდ საინტერესო ბრძოლას ველოდები, პირადად მე ვაყო. ენტონი ზაიდანი თუ ზურაბ ფირცხელიანი ამას ახლა გავარკვევთ. როგორი გულში საჭირო ძალიან მაგალამია. წარმოგიდგენთ მებრძოლ ლურჯ კუთხეში. ასაკი 35 წლის. წონა 77.1 კილოგრამი. სიმაღლე 180 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი. სამი მოგება და არც ერთი მარცხი. წარმოადგენს ლიბანის MMA-ს ფედერაციას და Beyond Submission Class. ბეირუთი, ლიბანი, ენტონი ზაიდანი! ახლა კი მებრძოლი წითელ კუთხეში. ასაკი 23 წლის. წონა 77.1 კილოგრამი. სიმაღლე 182 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი. 4 მოგება და 1 მარცხი. Warriors Tbilisi MMA's. ცალკა საქართველო. მას გამარჯვება სურ დიდებიანი ის ზურაბია ფირცხელიანი. გეგი ბოლომდე იხარჯება დღეს და გეგი სასაულად რეფერი რინგზე ვიუსალ ბაირამოვ ზურაბ ფირცხელიანი და გამარჯვება აუცილებლად ენტონი ზაიდანთან. ნახოთ ლიბანელი საკმაოდ ისე აგრესიულად გამიყურება. რაღაც საინტერესო უნდა მოხდეს, ვაკო. ნახოთ, აბა. ჯერ დაზურვა მიმდინარეობს და ოო, ეს კარგი გაუშვა ზაიდანმაც. კი, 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 კარგად გძნობს დისტანციას. არჩენა გაუცადებია. არჩენა გაუცადებია. ფირცხელიანის ძელობა ამჯერად. ხებით მუშაობს. აცილა მერე უკვე მეტოქემ. ენტონი ზაიდანი როგორც აღნიშნეთ. აი ეს სრო მოძრაობები, დარტყმის იმიტაცია, კარგად წავიდა და ეს აიცილა ფირცხელიანმა, თორემ საკმაოდ ძლიერ დარტყმა იქნებოდა. ეს არის საჭირო, ეს არის საჭირო, ცოტა უფრო აგრესიულად შევიდა უკვე ფეხებში და უნდა გადაიყვანოს. მართლა. წავიდა ახლა უკვე. აჰ, პარტერში სწორად მუშაობაა საჭირო. სამკუთხედზე შემოვარდა ფეხი. არა, კარგად აკონტროლებს ზურა. ნახოთ აბა. აი ეს დარტყმები დაიწყო. კარგია, ეს კარგია, ეს ამით ქულებს აგროვებს ფირცხელიანი. ახლა უკვე ძალიან უჭირს ლიბანელს. ფეხზე გადადის. ფეხზე გადადის. ზემოდან. ოო, აი აქ ფრთხილად უნდა იყოს, ფრთხილად უნდა იყოს ზურა. ფირცხელიანმა მიცეს, ფირცხელიანმა მიცეს და კარგად ჩავიდა, კარგად ჩავიდა და ეს დარტყმები უნდა გააგრძელოს ფირცხელიანმა. ვეღარიცავს თავს ლიბანელი, ეს კარგია უკვე იდაყვითაც მუშაობს. საკმო დიდი ჭრილობა აქვს. გაუსკდა, თავი გაუსკდა და აა, ბრავო ფირცხელიანს. კუსლი, კუსლი არ დატო. აკაც მაინც გამოუძრავ, ნახოთ აბა. ძალიან სწორად აკეთებს ყველაფერს. ძალიან სწორად აკეთებს ყველაფერს. ის ცოტა თიაცდა ეს დარტყმა. სისხლიანი გამარჯობა ნამდვილად იქნება. თავარია ზურა მეზბრძოლა ბოლომდე მიიყვანოს და იმ ხელა უპირატესობა აქვს უკვე მიღებული მიშა, რომ ეს უპირატესობა ხელიდან არ უნდა გავშვა დარჩა წარიაჩი. კარგია. ეს არის შოუ უკვე, რომელიც ნამდვილად სჭირდებოდა GFC-ის კომაქს და მაყურებელს. გააგრძელოს უნდა ფირცხელიანმა დარტყმების სერია. ვეღარიცავს თავს ზაიდანი. ძალიან ძალიან ცუდ სიტუაციაშია ეხა.
Ძალიან ძიმემ მდგომარეობაშია. გაგუძლოთ და დახჩობას აპირებს ვითო. ისე იღო ზურამ. კარგად აიღო კისერი, ზაკ შეიძლება. შემოტრიალება სტილოს და ეს ჭირდებოდა. ძალიან ცოტა დაკნა, მაგრამ ისე კარგ პოზიციაშია და არ ვიცი, სადღაც უნდა გააჩეროს საჯმა. არ გააჩეროს, მოძრაობს. აქ კისერი მიცა და გამოვა თუ არა. ძალიან დიდ სიცხეს კარგავს უკვე ენტონი ზაიდანი და არნევდება ლიბანელი. ოჩო, რა. სიცხლის გუბეები დადგა მართლა GFC-ს ოქტაგონზე ენტონი ზაიდანი. არაპირებს დანებებას. არაპირებს დანებებას. ოხო, ხო. ძალიან ცუდი სიტუაცია. უნდა გააჩეროთ საჯმა. გრძელდება ჩხუბი, საკმაოდ კარგი დარტყმები იყო ფირცხელიანისგან და მე მგონი ეს უკვე ის პოზიციაა, სადაც ზაიდანი ვეღარ გააგრძელებს ჩხუბს და ეს ის მომენტია, რომ ამოსტუნეს თქმა შეიძლება. აღარ შეიძლება. არა, უკვე საჩინელება. აღარ შეიძლება. რაში ზედონი ზაიდანს და გააჩერა. ეს არის სისხლის გუბეები. დააყენა ზურა ფირცხელიანმა GFC-ს ოქტაგონს. საშინლად სემა, ქვია ამას. Zura Pirtskeli Arma Meto. აპლოდისმენტები ენტონი ზაიდანსაც, რომელმაც ბოლომდე იჩხუბა და უბრალოდ ზურა სხვა კლასი აღმოჩნდა მართლა და ეს ერთი დაუნდობელი სპორტია MMA. შეცდომას არასდროს არ კვატიობენ და თუ შანსი მოგეცემა, ის შეცდომა კარგად უნდა გამოიყენო მეტოქის. რაც ფირცხელიანმა მოახერხა, ულოცავთ გიგა კუხალაშვილს და მებრძოლთა კლუბ Warriors ამ გამარჯვებას. ზურა ფირცხელიანის მეხუთე გამარჯვება კარიერაში და ორგანიზაციის მთავარ ღონისძიების მთავარ ჩხუბზე გადავალ ცოტა ხანში. მანამდე კი ზურა ფირცხელიანს უნდა მიულოცოთ კიდევ ერთხელ გამარჯობა და აგერ ეს ყველაფერი ოფიციალურად დადასტურდება. ტექნიკური ნოკაუტი პირველი რაუნდში. ევანდელ მერვე ბრძოლასაც ხავს ქართველი გამარჯვებული და ის გახლავთ მებრძოლი წითელი კუთხიდან ზურა ფირცხელიანი. ახლა ზურა თავის გულშემატკივარს მიმართავს, რომელიც ძალიან აქტიურად ამხნევებდა მთელი ბრძოლის განმავლობაში. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო აქ მობრძანებულ საზოგადოებას. დიდი მადლობა ჩემო გულშემატკივრებო. და
პატივის თემით მადლობას ვუხდი გიორგი კაბულაშვილს და მინ დავთქვა ნუ სათქმელი აღარაფერი აღარ დამჭა ჩემი სათქმელი ბევრჯერ ითქვა რინგზე და უკვე ყველა ხვდებით რომ მე მეკუთვნის ქამარზე ჩხუბი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ ჩემს გულს ვარიარ თბილისს გაუმარჯოს კიდევ ერთი განაცხადი ქამარზე და როგორც ხედავ კიდევ ერთი გამოწვევა იქნება მიღებული ნახოთ ეგრევაშვილი ხოს აკამარზე ამ ზოლის შემდეგ ამ გამარჯვების შემდეგ რა თქმა უნდა მოვიდო შემდეგ ვიჩქოთ მე და შენ ქამარზე ეს სამ ორგანიზაციაში სამი მოგება შენ გვეკუთვნის მე და შენ ეკუთვნის და ნახოთ ესეც ეკუთვნის კამარდებს ესეც ასე კიდევ ერთი დიდი ბრძოლა დაანონს და ჩვენს ოქტაგონზე გრიზლი მზად არის ომისთვის და ბირცხელიანი და ახლოვდება თხევანდელი დღის კულმინაცია მაგრამ კარგი ჩხუბი უნდა გამოვიდეს ეგრეთ წოდებული მეინ ივენტი ანუ მთავარი ბრძოლა ეგრატაშვილი გორში და მაგრამ სანამ მებრძოლებს თხოვდეთ ჩვენ ოქტაგონზე მანამდე კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ თუ ვინ არიან დღევანდელი ღონისძიების სპონსორები და მხარდამჭერები, რადგანაც რომ არა ისინი, აი ასეთ სიამოვნებას ვერავინ ვერ მივიღებდით. ტურნირის გენერალური სპონსორია კომპანია ევროპაბეთი. სპონსორები ქალაქ თბილისის მერია, საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ვიტამინი G. 93 კილოში. ეს არის შოუს ელემენტები. ტურნირის მხარდამჭერები. საქართველოს შერეული საბჭოთა ხელოვნების ეროვნული ფედერაცია. ჭიდაობა შეუძლია პატრიჩის კომპანია ვიქტორია სეკიურიტი. კილოში შეუძლია 82 მატრიქს ფიტნეს და სამოდელო სააგენტო კატრონ და იმედია მიიღებს კიდე სამხუთ. და კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა საქართველოს შერეული ეროვნული ორთაბრძოლების ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ გიორგი კაბულაშვილს. მადლობა გიორგი კაბულაშვილს კიდევ და კიდევ ამ სპორტის განვითარებისთვის. ახლა კი დღევანდელი დღის მთავარი ბრძოლა და პირველი მებრძოლი ლურჯი კუთხე არმენ ოჰანიანი. ეხლა კი საღამოს კულმინაცია. იგე და რევანშის მოლოდინში ვართ. ქართველი კომბაგი არმენ ოჰანიანს უნდა მოუგოს რუსლან ბოლკვაძემ. როგორც აღვნიშნეთ, აი იური ბერიძის ჭავლი ამოიყაროს. იური დაბრუნდება ოქტაგონზე, როგორც აღვნიშნეთ და კიდევ უფრო ძლიერი იქნება. ოჰანიანი ძმა ოჰანიანებმა იჩხუბეს წინა GFC-ზე. საკმაოდ მალე დათანხმდა ხო ჩხუბს ისე არმენ ოჰანიანი. კი, კი, საკმაოდ მოკლე მონაკოჩი. ნახოთ, მე პირადად კარგი შტაბეჭდილებები მაქვს ამ ბიჭზე. კარგი ბიჭია, კარგი სპორტსმენია. იურის მოუგო, მაგრამ იქ რაღაც პატარა შეცდომები იყო დაშვებული. ზონის კლების დროს, მერე აღდგენის დროს და ბერიძე ნუ ვიტყვი რომ ის იური ბერიძე არისო, რაც უნდა ყოფილიყო და არაფერი გამოხდება, ყველაფერი იური თავისი პოზიციის არამარტო აქ საქართველოს ფარგლებს გარეთ. რა თქმა უნდა მისი მეტოქე რუსლან ბოლქვაძე როგორც თვითონ თქვა დავრუნდი ჯოჯოხეთიდანო და იმედია რომ დღეს მეტოქეს მოუწყობს ამ ყველაფერს ნახოთ დღეს მაგას იმედია ხავს დაკვირდა არეულობას ოქტაგონზე და ეს ჭირდება შოუს ეს ჭირდება ორგანიზაციას და ალო ეს მუხტი და ეს კუთხეში
Ruslan Balkvadze! İm tipi ismi bulduruyor ama da sevgiler bu itkom so. Şeyler var. Ağustos magram Arda ne bittiyse şromas kovuk sardılar. Şu idi mogeva sami martı. Çok şeyler var. Muhti daha iki argos konu. Rekor değilse uykarda. Ruslan mı gagzı var bulduruda. Ruslan tizeti tipi ismi bulduruyor ama da şey uzuyor. James is Camrys olsa poğaçalar. Hiç kovuş. Magram samuzda kiloşi Mainz Mokmedi. Raul Tarauli ya. Raul Tarauli. Maç mı komedi cem? Magram ev oluyor. Raul Tarauli, Romanis Kartuli, Sotskali, Legenda, Ava, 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 Ava,
ვნახავთ უშეღავათ დაპირისპირებას. დღევანდელი დღის თავარ ბრძოლას. ახლა კი გავეცნოთ ინფორმაციას მებრძოლის შესახებ, რომელიც ლურჯ კუთხეშია განთავსებული. ასაკი 30 წლის წონა 70.3 კილოგრამი სიმაღლე 160 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი 4 მოგება და არც ერთი მარცხი Fight Live Clubs ვანაძორი სომხეთი არმენ ოჰანიანი Ruslan Bolkvadze, Zadari, ძალიან დიდი მუხტი აქვს. ახლა კი მებრძოლი წითელ კუთხეში. ასაკი 23 წლის ტონა 70.3 კილოგრამი სიმაღლე 177 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი 7 გამარჯვება და 3 მარცხი წარმოადგენს ბათუმის საბრძოლო აკადემიას დიდი ჩხუბების გურმანი ის ბოქვაძეა რუსლანი Reperi oktagonze Marko Brunsoni pirveli raund გავრთხილება ორივე მებრძოლს დაწყების წინ. მარკო ბრუსენი მაინც კაცრი მსაჯია ყოველთვის აფრთხილებს ეს. ახლა კი პირველი რაუნდი. ძალიან მომწონს ეს ადამიანი. ოო, ძალიან მაგარი ჩხუბი გველოდება და აბა რუსლან პირველი მარცხი უნდა ჩაიწეროს არმენ ოჰანიანთან. ბოლკოძე თან ძალიან გამოცდილი სპორტმენია ოჰანიანმა მასშტაბში დაიწყო. აქეთ შევიდა ოჰანიანი საჭიროდ გადაიყვანა ბოლკოძე. აბა ბოლკოძე სამკუთხედს ხელს უღებ. ოჰანიანი ცდილობს იმას რომ რანაირად გადაიყვანა ბოლკოძე არ გაჭიდაო ზოგადად. ცდილობს ბოლკოძე წამოდგომას. ის ერთს უღებს. არ ჩანს აქედან. არა გამოძრა გამოძრა გაძო გამოძრა ბოლქვაძე გამოძრა ეს კარგი გადატრიალება იყო ახლა ფეხით მუშაობა საჭიროა ყო ეს დაკმა კარგი იყო ბოლქვაძის შეესწავლა
Ay çut pozisyonu muhta. Apare bine, hele bi. Apare bine, hele bi. Aruna gaçerdes, ekhla bol kodu. Ეცდება ოჰანიანი გაქცევას, მაგრამ ბოლკოძემ კარგად უნდა დაიჭიროს ეს პოზიცია და დარტყმების სერიაც უნდა გაუშვას მერე. აი, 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 კარგად გადაატრიალა, კარგად ჩაუყარა კისერზე მუშაობს ბოლკოძე, აუღებს საფრჩობას აპირებს. აუღებს სამარაულო აუღებს კისერი. მაგრამ არო. აა, გამოიქცა, ნუ თავი თავი გამოაძრო მაინც არმენ ოჰანიანმა ამ მომენტში. Da Ohanian'ı moyuk sağla uku zebu da parterşi da etste o muşa obas Ruslan'ın raçı izle malle unu da izrun o san pozisyonu da tavi. Daha sana interes otmidiş çubi. Ay mainz bu astro. Bak ide verti Stelova, Bolkvadze, kargat da hiç ira metoke. O pek hiç kargat imiş ama Ohanian mazakla. Atsoy ben Bolkvadze nice. Arushev tabla, Arushev Ohanian. Klip samuşa Ohanian. Bu pasu ha Bolkvadze mas. Ne ha oruyor peki ya İgo? Uma kamuodus usulmak. Merhaba, merhaba. Gudas Bolkvadze. Argi datsoak. Bolkvadze diye tabi şey uzliyor martwa. Argi datsoak. Kamu itan stavs. Ama sakete uskidet sta. Kalk pozisyon şey izleme muhte sakla. Tavare normal urad. Ta içiros meto keda. Ohanian maşin umidis keserze. Ay start makargi İgo. Patar patar dart mı bir saçıyor o kule biz dersek robotla da. Şu ida tunat ayık olmuş. O harika ne var Marti? Armen Ohanian'ın damar çıkıba. Aler sust sporcmeni otkin olz rekor dişmanı ile dar mıdır? Iuris, Iur beriz yani sakma odzlieri fizik urat. İtha uitha usar gavuda. Magram sakma odzlieri ya da gavuçir da Iuris da. Armen Ohanian'ın fizik uri mevduya. Var zaliyen karga da muzade bulu. Karga tezali muzade. İtko bayes tanışak gibi bulu bazı da. O, ეს კარგი იყო რუსლანისგან, ესეც არ უნდა გაჩერდეს ეს პატარ-პატარა დარტყმები, კარგია, უბრალოდ უნდა დაიჭიროს ხოლმე მომენტი, აკონტროლოს სიტუაცია და მერე დაარტყას. გარისკო არაფრად არ უღირს რუსლან ბოლკოძეს. ეს დარტყმაც კარგი იყო. Kargiya am epizodchi Bolkvadze. Ki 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 ki. Ai dartqobits patar-patara dartqobits gverdebshi mshoenieria. Da sheuzlia, ar nakhobs. Full mountze gadavida Bolkvadze. Nakhot ekhla rasiza. Tani 60-20 da tavis gatavisblebas karga daatso. Metokis meore kheli tu shezlebs. Daabtkhila. Daabtkhila mangom tavs ukan muartsa. Stilos ez tavi daatsevinos metokes. Muak, muak Ruslan pirveli raundi. Pirveli raundi Ruslan Bolkvadzisa namdilat. Damsakhurebulat tan parterši a ese kargi mushaobit, meore gaqvileba aris gam ar unda daiklos akhla. Ar unda ar aris es kargi, nu mer kulebze es qvelaferi. Aisakheba ratkma unda. Ratkma unda, ratkma unda. Pirveli raundi dasrulda, pirveli raundi dasrulda a es ori gaqvileba randomad imokmedebs es aris. Uar daqvala Ruslani. Ara daichnebs. Ohanian'sa tsaretqoba daglo fizikura zalyan zlieri Armen Ohanian'i da. Ramok Bey'e bak.
Ohaniani კარგად გამოიყურა. კი, კი. ორივე კარგად გამოიყურა. ო, ბოკოძეც. ბოკოძემ ძალიან მეორე რაუნდი. კონტროლში და ენერგია მიაქვს ამ ყველაფერს. მიაწევა ალბათ რუსლანი. სეტკასთან მიაწევა. ო, ოჰანიანი კარგად წამოვიდა ამჯერად. აბა ბოლქვაძე. აი ეს მოტყოვეს ფეხი ის. ო, კარგი იყო, კარგი იყო. ოჰანიანი გაცვალეს დარტყმები კარგად მებრძოლებმა. შევა ეხა შევა ალბათ. ამზადებს, ამზადებს ბოლქვაძე, ამზადებს შესვლას. ეს დათყვა კარგი იყო. ვერ დავინახე. საპასუხოდ შვენიერი გამოვიდა ოჰანიანისგან, შევიდა ფეხში. უნდა გადაიყვანოს. უნდა გადაიყვანოს პარტერში. და აბონა. ოო, კისერი. ოო, ცუდა თავო. ზანც. და გააკეთა რუსლანმა წამოწია. არა, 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 ცუდათა გაღებული, ცუდა ფიჭიროს. გამოიტანა. გამოძრა როგორც იქნა. გამოიტანა. ამოვისუნთქეთ. ამოვისუნთქეთ. მართლა ესე იყო. საკმაოდ კარგად ქონდა აღებული. ნახოთ 7-ად მოხდა. აი ეს ეს საჭიროა ახლა უკვე აქ პარტერში, რადგანაც უპირატესობა გააქვს. არ არის საჭირო გარისკვა. კი ბატონო, კარგია როცა იგებ ბრძოლას ტექნიკური ნოკაუტით, ნოკაუტით, მაგრამ თუ აქ რაღაც კითხვის ნიშნის ქვეშ მაინც დგება, ერთი წამით მაინც გამარჯობა, ჯობია რომ ესეთ სტილში გააგრძელოს ჩხუბი და ბოლომდე მიიყვანოს გამარჯობა. საერთოდ არ არის საჭირო პარტერში დარტყმების შესრულება და ამას აკეთებს კიდე სხვა ხედი არბიტრი გვეფარება უბრალოდ აქედან. ო, ესეც არის ორიგო ნამდვილად რუსლანისგან. ესე გაგრძელება არ იქნება ნამდვილად ურიგო. უპირატესობა მას აქვს პარტერში, ზემოდან ის არის დომინანტია და თავარია რომ ეს პატარ-პატარა დარტყმები მუდმივად მიაყენოს და რაც შეიძლება ნაკლები დარტყმა გაუშვას ქვემოდან ოჰანიანისგან. აბა თავის გამოძრობა ცდილობს ისე რომ გაითავისუფლოს და ეს დარტყმებიც ურიგო ნამდვილად არ არის. კარგად მუშაობს რუსლანი, არ ჩქარობს რუსლან ბოლქვაძე. ესე უნდა მიიყვანოს წნარად. შვიდათ. შვიდი, შვიდი. დამშვიდა თითქოს. ოჰანიანი შეგუა უკვე რომ ვერ დგება. ხო ეს 5 და 53 რაც იქნება დარჩენილი. რუსლანი წამოდგა თვითონ და არ არის საჭირო მართლა. აი ეს პატარ-პატარა დარტყმები აგროვებინებს ქულებს და პირველი რაუნდი წამოიღო, მეორე რაუნდსაც წამოიღებს. წნარად უნდა იყოს ბოლქვაძე. რა თქმა უნდა მუშაობა პარტერში, მაგრამ ნაკლები რისკი. კი, კი. არაფრის ფასად არ ღირს ახლა აი ამ მოგების და გაფლანგვა, იმიტომ რომ ოჰანიანი როგორც აღნიშნეთ, მიშა შენ თქვი ძალიან ძლიერი სპორტსმენია ფიზიკურად. ხედავთ, კი, დარტყმები მიიღო, გაუტარა რუსლანმა, მაგრამ არაფერი არ ეტყობა და კი ბატონო, პარტერში იცავს თავს. მესამე რაუნდში ჩეულებრივად ადგება, როგორც იურისთან მოხდა, მესამე რაუნდში ადგა ჩეულებრივად. სულკას თითქოს არ უჩქარდება რა, აი გამძლებიჭი. ხო, როგორც ჩანს, ეს ძალიან კარგად ემზადება ფიზიკურად აი ამ ბრძოლებისთვის და რაც რა თქმა უნდა დასაფასებელია. 4-0-ზე რეკორდი, როგორც აღნიშნეთ, ისე მარტივად არ მომდის. თან დღესდღეობით ყველაფერი განვითარდა. ყველგან ყველაფრის ნახვა შეიძლება, ვისთან როგორ მოიგე, რანაირად მოიგე. ოცდაათი წამირჩება. მეორე რაუნდიც მარტივად მივა, ასე ვთქვათ, დასასრულამდე. მარტივად წამირსო.
დამთავრდა მეორე რაუნდი და გადავდივართ მესამე რაუნდზე. კარგი ჩხუბი იყო ხოჩა რუსლანს. Sahede var, bu grup finishi unda Ruslan Magram ara reis. Ese Marte ya ara ara Argil sakwa. Nam diwat garis kwa am kwa prat. Kide upro didi pas kuz gevo ba. Rota sakutari auditori sinasi chulo. Chulo sakartoloshi. Ah, tio maksimal udadro. Kavi da itswa. Այս մոլոդրելի շեմտքովից դան գինդարով բրձողաց ամոյի գոտա կամարջոված միարձի է։ Դավջա բոլո ռաունդի դա կուլմինացիա GFC ոտցիս։ Կացի արգատ գադահատրա Մեսամ է ռաունդ Ախոտավա Մեսամ է ռաունդ Չեղ այգ է արգատոս Արգի է, թավի դանվ է, Ռուսլան բոլքված եմ շեն իրա դիցխաս Մեսամ է ռաունդ Ակ ոհանի են մած սադա մեր է կոնտրշետեղ ազը գադասլա Իսև իմավ է սենարի թուցավա Այս պեղշի կարգի դարտկմա իկո, հանի են իզգան։ Հել է բիտ գադատուկա, մուշովովա Ռուսլանմա, ան ակցենցակ է թեպցրով մեգրեմ շեղ իտես ադույլատ։ Այս դարտկմա կարգի իկո։ Այխա շեղա։ Մետոք եմաց սադամագրամ Ռուսլանսած մողթտակ Մագարիչ խուբի է մարդլա Հողնը շեղ իտես Սակմալ ձլի էրատիք եմ սոհանի ենից Կի դեվերտու ծելոբա բոլքվածիս, մետոք է մաց ուպասուխա Ակ խիլադունդա իխոս Ոգորձ աղումիսիտ ռիսկի առապրը դարգց։ Ես էր ում գարգզել դես, չխոբի դես դգոմշի խունեն մանրամ ամդեխած արգարգզել դում, եմ գորի մայինց գադայի խանց Հուսլանի, ուրավոլ դրաղաց այդ մարդլ ես է նիադակ սամզադես, մա� Ara verda içer, esit verme daha içiyoruz. Esit verme daha uçuyoruz. Dartma, Marta ideal uğrayık. Obral, albat ise dartmış mı koleba ikne bu da kargi. Mit obram magrad mukta imam için. Ay, Sohaniyan mayitsiz, ay bolu moment evşi. Ay, arın şöyle bak isers. Ar, ar, gamozura, gamozura Ruslan Bolkodze. Այ ես ունդա, այ դարձմուն է բուլիվա, ռաչ էտ կումիշա, ունդարով վատազի ադրե դա ասրուլոս դապերի սպիրեպա, ամիտոված գարիսկա, ամիտոված դա իծքոտա, բոլով դեղ չխուվով դա ես էտ գոմշի. Արունա չադոս էխա, Արավիտար չեմ տխոշ ակ գարիսք ու արգիրս արունդա գադմուատրերալ է բինոս, թավիտա այսը, մի խոյս նենլելա չխումց, արձումաց ամուակենուց, այս, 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 Բոլոց ուտամ դետայիտ օրսը էներգիատ Այս հետնով մեր բոլոց ուտամ դարից խոս, այլ ամբասապիր, ամբասապիրով զանք խիլատում է խոս բոլքոց, խելի մոգի դայք Արմեն Օհանյանմա Օհանյան սախլա մողջոց գարից կա, որի դահունդի մոգեպուլի ագս բոլքոց ես դա Այլ ամասամովդիտ, ամասամ
ამის ენერგიაც როგორ აქვს შერჩენილი მიშა? კი, აი რუსლანის არ უნდა ჩაედო. წეხან არ უნდა ჩაედო მაქსიმუმი. აბა ვნახოთ. ხედავ როგორ აი ხედავ როგორ უწევს. ბოლქვაძე ისევ ცდილობს შესვლას. ეს კარგია, აღონდ აქ ფრთხილად უნდა იყოს. აქ უნდა გადაიყონ, შეუძლი ეხლა რუსლანს გადაყონა. აი ეს. აი ეს ეფექტური დაგდება, იყო ძალიან კარგი ტეიკდაუნი, ძალიან კარგი გადაყონა. შენიერია რუსლან ბოლქვაძე. დაეცო ცეცხლი მაინც. კი, როგორ თქვა, ქაოსი იქნება, არეულობა იქნება ოქტაგონზე, ეს ყველაფერი შეასრულა. თან დაამატოთ ისიც რომ დღევანდელ საღამოს რაც კი იყო, კი ფირცხელიანმა მაგრად იჩხუბა. რუსლან ბოლქვაძემ შეასრულა მესამე რაუნდის ბოლოს. აი იქ ძალიან კარგი დარტყმა და მე ეს გადაყვანაც იყო ერთ-ერთი საუკეთესო. კი, კარგად მიყავს ჩხუბი ყოჩა ბოლქვაძეს. ყოჩა, აი დღის დარტყმა რომ იყოს ბოლქვაძეს ყველა ვარიანტში ეკუთვნის აი დარტყმის გამო იქ რომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არის ხვიჩა ქორიძის დამსახურება ადამიანი რომელიც ძალიან ბევრ შრომობს ამ ბიჭებში დებს ყველაფერს ამვითარებს აქ წნარად უნდა იყოს ბოლქვაძე აღარაფერი აღარ არის გასაცდელი მესამე რაუნდიც მისი უპირატესობით მიდის და მოგებულია ყოველგვარი ესე ვთქვათ გარისკვის გარეშე როგორც აღნიშნეთ 30 წამი ბოლქვაძე მიიყვანოს ეს ჩხუბი ბოლომდე და მერვე გამარჯვება პროფესიონალურ კარიერაში ბრავო რუსლან ბოლქვაძეს დამსახურებული იყო და ყოჩაღ ბათუმის საბრძოლო აკადემიას დღეს ორმა მებრძოლმა იჩხუბა ოქტაგონზე ყოჩა ჩაინიძე და რუსლან ბოლქვაძე ორივე ახერხებენ გამარჯვებას. აი რუსლანმაც ეს ბოლო წამები წყნარად მშვიდად უნდა გაატაროს. არ არის აჩქარება საერთოდ საჭირო. აი ეს უნდა უბრალოდ ვიცი დარწმუნებული ვარ შენს ეს თქვი რომ ფინიში უნდა მაგრამ ესეც იყოს არაუშო სამივე რაუნდი იყო მისი უპირატესობა და გამარჯვება. არ არის ადვილი და მართლა აპლოდისმენტები ეკუთვნის ოჰანიანსაც აი ესეთი ფიზიკური მომზადებისთვის. ბრავო! ბრავო, ბრავო ბიჭო. რუსლან ბოლქვაძეს მერვე გამარჯვება კარიერაში. ბრავო ოჰანიანს, ბრავო რუსლან ბოლქვაძეს. ჩვენ უნდა ვთქვათ რომ კი, ბოლქვაძე იყო შესანიშნავი მესამე რაუნდის ბოლოს. კარგი დარტყმა იყო, მე გადაყვანას ტეიკდაუნი ჩვენი რაც შეასრულა. ვთქვათ რომ დღევანდელი ძალიან მაგარი საიუბილეო GFC-ის ორგანიზატორი არის საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნების ფედერაცია გიორგი აბულაშვილი მისი პრეზიდენტი და მთავარი სპონსორი რა თქმა უნდა ევროპა ბეთი და მთავარი მედია პარტნიორი იქ სადაც გადიოდა GFC-ის პირდაპირ ეთერი არის ევროპოპი წაიგიხეთ ძალიან ბევრი სიახლე ევროპოპ ზე და უყურეთ ევროპოპის ვიდეოებს YouTube-ის არხზე გეგიკი გაბიძე გამოაცხადებს გამარჯვებულად რუსლან ბოლქვაძეს. მე და მიშა მეს, ზვაბოკი ფიას და მიშა მეს ისღა დაგვჩენიათ რომ დაგემშვიდობოთ. ძალიან კარგი საღამო იყო საიუბილეო GFC-ის და ამის შემდეგ თქვენში ერთხელ გელოდებათ ეს სიამოვნება საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. გორი, რუსთავი არის ზუგდიდიელოფის და ბათუმი და კი, დაგიბრუნდებით გემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისთვის მომავალ შეხვედრამდე. ათხევანდელი გადამწყვეტი ბრძოლის გამარჯვებული საჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გამარჯვებულია მებრძოლის წითელ კუთხეში რუსლან ბოლქვაძე და გთხოვთ მოუსმინოთ გამარჯვებულს, რომელსაც სურს მიმართოს სიტყვით აუდიტორიას. მოგესალმებით ყველას. მინდა თითოეულ თქვენგანს გადაგიხადოთ მადლობა აქ მობრძანებულს, გულშემატკივრებს. თქვენთვის თქვენი თითოეული გამოძახილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მოტივაციის. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ამის. რაც შეეხება ფედერაციას, ფედერაციის პრეზიდენტს.
ძალიან მაგარი ფედერაცია გვაქვს და ამისთვის მინდა მადლობა გადავხადო ფედერაციის პრეზიდენტ გიორგი ბაკაბულაშვილს, რომელიც გვაძლევს საშუალებას ჩვენივე ქვეყანაში, ჩვენივე სახლში წარმოვაჩინოთ საკუთარი თავი, ჩვენი შესაძლებლობები. ეს ბევრ ქვეყანას არ აქვს. მსოფლიო დონის ასპარეზზე ვარ გასული, მაგრამ ასეთი ორგანიზაცია სხვაგან ბევრი არ მინახავს. ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადავხადო გიორგი აბიშვალის და ერთი ორი სიტყვით კიდევ ერთხელ მინდა შემოვიფარო. თუ შეიძლება ბატონო გიორგი რომ შემოგძანდეთ ოქტაგონში. მადლობა პირადად კიდევ ერთხელ. რაც შეეხება მთავარ სათქმელს, მინდა გადმოგცეთ ერთი ორი სიტყვით. GFC-ის ორგანიზაცია არაერთი, CFC-ის ორგანიზაციაზე არაერთი სანახაობის ბრძოლა მაქვს ჩატარებული და მინდა შემდეგი გაჩერება, რომელიც იქნება ბათუმში, ჩვენს დიდ ქალაქში, რა თქმა უნდა ბათუმ პრეზიდენტის ინტერესებში თუ შედის, მინდა ქამარზე ბრძოლა მოვითხოვო და დააფიქსირეთ თქვენი ოვაცებით. ვარ ღირსი ქამარზე ბრძოლისთვის. მადლობა ყველას. მოგესალმებით ყველა თითოეულ მოვრდანებულს თუმრებო. მადლობა მინდა პირველ რიგში გადაგიხადოთ მოვრდანებისათვის, დაფასებისთვის და ქართველი სპორტსმენების გულშემატკივრობისათვის. რაც შეეხება რუსლანს, მე ეს დიდი ხანია უკვე გეგმაში მქონდა დღევანდელი ესე ლამაზად დასრულებული ბრძოლის შემდეგ თანახმავა რომ ბათუმში რუსლანი იბრძოლოს ქამარზე. არა მარტო რუსლან იბრძოლებს ბათუმში ქამარზე, იბრძოლებს კიდევ ჩვენი ახალი გამარჯვებული მაგარი ახალგაზრდა ბიჭი გოჩა შაინიძე. ბათუმში იქნება ორი ქამარი, ორი ბათუმელი, რომელიც დამსახურებულად ეკუთვნით ეს ქამარები, რო ქამარებზე იბრძოლონ. წარმატებები მინდა უსურო თვითონ თქვენთანგანს, თვითონ სპორტსმენ, თვითონ ჩვენ გუნდის წევრებს, ჩვენს ქვეყანას. მადლობა დიდი. დაიხარეთ. და კიდევ ერთი მადლობა მინდა გადავხადო ჩემს საუკეთო გუნდს, ხვიჩა ქორიძეს, ლაშა ბარავიძეს და ბათუმის საბრძოლო აკადემიას, რომელიც ყოველთვის გვირჩი გვიდათ. GFC-ს გაუმარ! გაუმარ! შევხვდებით კიდევ ერთხელ გამარჯვებულები, მადლობა მობრძანებისთვის. დაიხარე. ჯგუფთან ერთად საუბარის შესანიშნავი ცოდნია. რუსლანს გემშვიდობებით გიუოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ საღამოს. შემდეგი გაჩერება 20 მაისს გორში სერიით GFC 21.